BMG დილა მშვიდობის ყველას, მე გიორგი ისაკაძე ვარ. მე საქმიანი დილა, მოუწყებლობ ტელეპიროზე BMG-ის გუნდის სახელით ვიწყებთ ბიზნეს გადაცემების ტრანსლირებას არაჩვეულებრივ არხზე. მე მადლობელი ვარ, რომ მიუხედავად მომრავლებული რეგულაციებისა, თქვენი დაჟირნებული მზერა კვლავ ტელეპიროზე არის. არც გეშინიათ, რომ ამის გამო შეიძლება დაგაჯარიმონ ან უარესი, ამიტომ ყველას მშვიდობას, ბარაქას, შემოსავლებს გისურვებთ. ამ 2 მაისსაც ცოტა საერთაშორისო ამბებით დავიწყებ და გეტყვით ამის მიზეზსაც თეთრმა სახლმა ფოლადისა და ალუმინის ნაკეთობების იმპორტზე ნაკები გადასახადის დაწესება ივნისამდე გადადო. ვაშინგტონის ეს გადაწყვეტილება ევროკავშირს, კანადას და მექსიკას ეხება. კანცლერმა მერკელმა და საფრანგეთის პრეზიდენტმა ემანუელ მაკრონმა რამდენიმე დღის წინ ტრამპთან ვაშინგტონში გამართულ შეხვედრებზე ფოლადისა და ალუმინის დაბეჭდვაზე მორატორიუმის ხანგრძლივი ვადით შემოღების საკითხი განიხილეს. ასეთ შემთხვევაში ფოლადისა და ალუმინის პროდუქციაზე შესაბამისად 25 და 10%-იანი გადასახადები ევროპას აღარ შეეხება. ტრამპი ფოლადისა და ალუმინის იმპორტის გადასახადზე გაზრდასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მარტში მიიღო. თუ ეს გადასახადები ევროპულ პროდუქციასაც შეეხება, ევროკავშირი საპასუხო ზომებით იმუქრებოდა და მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში საკითხის გასაჩივრებას აანონსებდა. მსოფლიო პოლიტიკის ამბებს ალექს იგივე ბუკა პეტრიაშვილი უფრო ცვლად და საფუძვლიანად სულ რამდენიმე ხანში ალბათ დაახლოებით საათ ნახევარში მიმოიხილავს მოგვიანებით. მე ახლა ჩვენი სამეზობლო სიახლეებსაც გაგაცნობთ. აზერბაიჯანელმა მეცნიერებმა ზღვის წყლისაგან საწვავის მიღების ტექნოლოგია დახვეწეს და მას ჰიდროგაზი ეწოდება. აზერბაიჯანული სააგენტო ტრენდი პროექტის ერთ-ერთი ინიციატორს მურვეთ ღარიბოვს ესაუბრა, რომელმაც ბრძანა, რომ ახალი ტექნოლოგიების პრაქტიკულმა შედეგებმა პროდუქტის ეფექტიანობა და რენტაბელობა დაადასტურა, რაც რთული მისაღწევი იყო კვლევის ეტაპზე. აზერბაიჯანელი მეცნიერები ამ ტექნოლოგიის თურქეთში ექსპორტს გეგმავენ და ამ საკითხზე უკვე მიმართეს კიდეც თურქეთის ენერგეტიკის სამინისტროს. მეცნიერების მიერ დღეს შექმნილი რეაქტორი საათში 100 ლიტრ ზღვის წყალს გადაამუშავებს, საიდანაც 1 კუბურ მეტრ გაზს და დაახლოებით 100 ლიტრ სარეცხ საშუალებას იღებენ. ეს ძალიან საინტერესო ამბავია. ენერგობაზრები ნამდვილად საინტერესო ეტაპზე ინაცვლებენ და სრულად ახალი ტექნოლოგიებით. ჩვენებურ ამბებს ასეთი სიახლეებით ვერ დავიწყებ სამწუხაროდ. საქართველოში გასულ წელს ელექტროენერგიის წარმოება წინა წელთან შედარებით მცირედით შემცირდა 0.4%, თუმცა 2015 წელთან შედარებით 6.8%-ით გაიზარდა. წინა წელთან შედარებით წარმოების შემცირება გამოწვეულია საანგარიშო წელს ენგურხესის 2 კვირით გაჩერებით და ზოგადად ნაკლები წყალმოდინებით. მიუხედავად ამისა 2017 წლების და სტატისტიკაზე დაყრდნობით ყოველწლიურად საქართველოში ელექტროენერგიის წარმოება საშუალოდ 3.5%-ით იზრდება, რაც მიმდინარე წლებში ექსპლუატაციაში შესული ელექტროსადგურების მიერ გამომუშავებული ელექტროენერგიით არის განპირობებული. ელექტროენერგიის გამომუშავება ქვეყნების მიხედვით ანუ საუბარია გიგავატ საათებში და ეს აბსოლუტური მაჩვენებელი აქ მილიონებში არის. შემდეგია ჩინეთი 6.1 პირველ ადგილზე არის ელექტროენერგიის გამომუშავების მიხედვით 4.3 პუნქტით მას მოყვება ამერიკის შეერთებული შტატები. 1.4 გიგავატ საათს გამოიმუშავებს მილიონ გიგავატ საათს ხადია გამოიმუშავებს ინდოეთი და მას შემდეგ უკვე მოყვება იაპონია. აი ამ ათეულის ბოლოს კრავს საუდის არაბეთი, მექსიკა და იტალია.
შესაბამისად არის საუბარი 0.33, 31 მეასედი და 28 მეასედი, ასეთი ამბავია. სტატისტიკური მონაცემების სიუხვე იქნება დღევანდელ პროლოგში და აგერ უკვე ანა ლაპიაშვილი შემომიერთა დილამშვიდობის ანა. მოდი ახლა ამჯერად მობილური ოპერატორების შემოსავლებით გავხსნათ დიალოგი, მით უმეტეს ყველანაირად გახსნილი არის ეს თემა და მონაცემებიც. დილამშვიდობის გიორგი, მივესალმები მაყურებელს. წლის პირველ კვარტალში საქართველოში მოქმედმა მობილურმა ოპერატორებმა ჯამში 110.900.000 ლარის შემოსავალი მიიღეს, რა თქმა უნდა, ეს რიცხვი დაღეგეს და აქციზის გარეშეა დათვლილი. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის მონაცემებით მობილური მომსახურებიდან იანვარ-მარტში მობილური ოპერატორების საცალო შემოსავალი წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით 9.300.000 ლარით გაიზარდა. წლის სამი თვის შემოსავლები მობილური კომპანიების მიხედვით კი ასე გამოიყურება. მაგთის შემთხვევაში 52.92.903 ლარია, ჯეოსელის შემთხვევაში 40.498.381 ლარი შემოსავალი. მას ბილაინი მოჰყვება 18 მილიონზე ცოტა მეტით, სილქნეტი 206.961 ლარის შემოსავალს აფიქსირებს და G-Mobile 36.815 ლარს. საქართველოში მობილურის 4.924.690 აბონენტია. აბონენტების რაოდენობა კომპანიების მიხედვით ასე ნაწილდება. აქ პირველ ადგილზე მაგთია 1.986.150 აბონენტით, ჯეოსელის შემთხვევაში 1.807.974 აბონენტი ფიქსირდება, ბილაინს 1.113.359 აბონენტი ყავს და მას სილქნეტი და G-Mobile მოყვება, რომლებიც შედარებით მცირე რაოდენობის აბონენტებით არიან წარმოდგენილი, 16.000-ზე მეტი და 1179 G-Mobile-ის შემთხვევაში შესაბამისად. მე ვისურვებდი, რომ საქართველოს მოსახლეობის ოფიციალური სტატისტიკაც იყოს ტოლი აბონენტების რაოდენობისა. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სტატისტიკის ეროვნული სამსახურის დათვლების მიხედვით 3.700.000 არის საქართველოს მოსახლეობა, ხოლო როგორც ანამ გადმოგცათ, თითქმის 5 მილიონს უახლოვდება საქართველოს მობილურების აბონენტთა რაოდენობა 4.924.000 ადამიანი. მოდი ახლა მათი შემოსავლები დავთვალოთ. ეს ალბათ ძალიან ბევრს აინტერესებს. არც ეს წარმოადგენს განსაკუთრებით სირთულეს, რადგან საბანკო სექტორის გარდა ეს სექტორიც გამოირჩევა გამჭვირვალობით და ანგარიშვალდებულებით განსხვავებით სხვა სექტორებისგან, რომლებიც ოპერირებენ ბაზრებზე, არა აქვთ დეკლარირებული შემოსავლები, თუმცა ცხადია BMG-ის და Forbes-ის გუნდისთვის ამის დათვლა არც ამ პირობებშია რთული. მაგთის შემოსავალი 4.800.000 ლარით არის გაზრდილი, ჯეოსელის 3.100.000 და ბილაინის კი 1.400.000 ლარით. მობილური კომპანიები ერთსულოვნად აღნიშნავენ, რომ ინტერნეტ მოხმარება წლიდან წლამდე ძალიან აქტიურად იზრდება და ამავე დროს დამოუკიდებლად იზრდება ინტერნეტ პროვაიდერების შემოსავლებიც. 2018 წლის პირველ კვარტალში საქართველოში მოქმედმა ინტერნეტ პროვაიდერებმა ჯამში 45.600.000 ლარის შემოსავალი მიიღეს. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის მონაცემებით წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით კომპანიების საცალო შემოსავლები 2.400.000 ლარით გაიზარდა. აი კომპანიების მიხედვით ინტერნეტის მომსახურებიდან შემოსავლები ნაწილდება შემდეგნაირად. სილქნეტი თითქმის 20 მილიონ ლარზეა საუბარი, 19.900.000 ლარი, მაგთიკომი 23.800.000 ლარი და ახალმა ქსელებმა მიიღეს 1.700.000 ლარის შემოსავლები. მე მგონი არ არის ცუდი მაჩვენებლები, ან არა სიტყვა. არ არის, მაგრამ აქაც ძალიან საინტერესო აბონენტების რაოდენობა და ალბათ შენ სრულებს ესეც უნდა დავამოტოთ, რომ ინტერნეტ მომხმარებელთა რაოდენობა უკვე ამ შემთხვევაში თავად პროვაიდერების ისევე იყოს გაზრდილი, როგორც საქართველოს მოსახლეობის რაოდენობა არის. საქართველოში აღმოჩნდა, რომ ინტერნეტის აბონენტი არის 645.104 სულ. კომპანიების მიხედვით აბონენტების რაოდენობა კი აი ასე იყოფა. სილქნეტს ყავს 278.9
519 აბონენტი, მაგთიკომს 316143, ახალ ქსელებს 34483 და GCC-ს 15919. წინა წლის ამავე პერიოდს თუ შევადარებთ მონაცემებს, ინტერნეტ აბონენტების რაოდენობა გაზრდილია, ეს კარგია, 81728-ით. ინტერნეტის ყველაზე მეტი აბონენტი თბილისში ფიქსირდება და ეს არც ისე მოულოდნელი შედეგი იყო. კერძოდ 342047 ფიზიკური და 23189 იურიდიული აბონენტი ფიქსირდება თბილისში. აჭარაში ფიზიკური აბონენტების რაოდენობა 56641 შეადგენს, ხოლო იურიდიული აბონენტების რაოდენობა 2820-ს. იმერეთში ინტერნეტის მომხმარებელი ფიზიკური პირი 75997 და იურიდიული აბონენტი 3076. ქვემო ქართლის შემთხვევაში 61414 და 1643-ია შესაბამისად აბონენტთა რაოდენობა ფიზიკურ და იურიდიულ პირთა შემთხვევაში. ყველაზე ნაკლები აბონენტი რეგიონების მიხედვით რაჭა-ლეჩხუმს და ქვემო სვანეთშია 807 ფიზიკური და 150 იურიდიული აბონენტით. რამდენიმე დღის წინ სხვათა შორის გამოქვეყნებულ NDI-ის კვლევაშიც აღნიშნული იყო, რომ გამოკითხულთა 51% ინტერნეტს დღეში ერთხელ მაინც იყენებს. გამოკითხულთა 9%-ს კი კვირაში ერთხელ მაინც აქვს ინტერნეტთან შეხება. საერთოდ ჯამში ინტერნეტის ყოველდღიური და ყოველკვირეული მომხმარებლების რაოდენობა 60%-ს არ აღემატება. ეროვნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა ეს მაჩვენებელი ქალაქსა და სოფელშიც ცალ-ცალკე დათვალა და კვლევის მიხედვით დიდ ქალაქებში მაცხოვრებელთა 75% კვირაში ერთხელ მაინც იყენებს ინტერნეტს. ეს არ არის ყოველდღიურ შეხებასთან დაკავშირებული მონაცემი, ეს არის კვირაში ერთხელ ინტერნეტთან კავშირი, ხოლო სოფელად მცხოვრებთა 53% ამბობს, რომ ისინი კვირაში ერთხელ მაინც მინიმუმ იყენებენ ინტერნეტს. დიდი ქალაქების მაცხოვრებელთა 20% კი აღნიშნავს, რომ ინტერნეტს საერთოდ არასდროს არ იყენებს, ეს რაც არ უნდა უცნაური იყოს. 20%-იანი მაჩვენებელია, სოფლად მცხოვრებლების კი 46% ამბობს, რომ ისინი არანაირ შეხებაში არ არიან ინტერნეტთან. ძალიან საინტერესო რიცხვები იყო სხვათა შორის ამ კვლევაში, ასევე ისიც, რომ ამავე კვლევის თანახმად გამოკითხულთა 61% ინტერნეტს მხოლოდ კვირაში ერთხელ იყენებს, 36% უფრო იშვიათად, 1% ინტერნეტს იყენებს თვეში ერთხელ მაინც და 2%-მა საერთოდ არ იცის რა არის ინტერნეტი. ეს 2% ან ისა მოიც როგორ არის ხოლმე ზოგიერთ გამოკითხვაში არ ვიცი პასუხი არა მაქვს და რაღაცა ეს კატეგორია რაღაც ამ ბოლო დროს ძალიან გამოკვეთილი არის ბევრ კვლევაში აუცებენ. საერთოდ არ ვიცი რა არის ინტერნეტი ის 2%. ეგენი ვერსად ვერ წავლენ ვერც ერთ მობილურ ოპერატორებთან ან ინტერნეტ პროვაიდერებთან ამაში დარწმუნებული ვარ. თავარია ამოიშთოს ეს 2% და გადანაწილდეს ან ცოდნას გაიღმაონ. არანაკლებ ცუდია ის რომ ინტერნეტის ყველაზე ხშირად 18-35 წლის ადამიანები იყენებენ, ყველაზე იშვიათად კი 56 წელზე ზევით. საინტერესოა ისიც რომ ტელევიზორის და ტელევიზიის შემდეგ ინფორმაციის მისაღებ წყაროდ სახელდება Facebook-ი. ამ სოციალურ ქსელს 21% ასახელებს, არა მარტო ინფორმაციის მისაღებად ან ახლობლებთან ურთიერთობისთვის Facebook-ი საქართველოში განსაკუთრებულად უყვართ და მაინც სად უყვართ Facebook-ი ყველაზე მეტად. აი სად. ვინ თუ არა Forbes Georgia-მ მაისის ახალ ნომერში გასცა ამ ყველაფერს პასუხი და საქართველოსა თუ მეზობელი ქვეყნების მონაცემები შეადარა, შედეგად გამოქვეყნდა რეიტინგი, რომელიც ასაკის, სქესისა და ქალაქების მიხედვით გვიჩვენებს სოციალური ქსელის მოყვარულთა რაოდენობას. სწორედ აი ამ რეიტინგზე სასაუბროდ შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში მარიამ ადამია, რომელსაც მივესალმები. მარიამ, დილამშვიდობის. მიიღირს აღნიშნულად ის ამბავი, რომ ჩვენ დავარღვიეთ ყოველგვარი ტრადიცია და Forbes-ის ახალი ნომრის ასე ვთქვათ დაანონსებამდე გადავედით კონკრეტულ თემაზე, თუმცა ეს თემა ნამდვილად ღირს აღნიშნად გამომდინარე იქიდან, რომ მე მგონი Facebook დამოკიდებულთა რიცხვი არათუ იზრდება, არამედ უფრო ღრმავდება, ესე პირდაპირ ვიტყვი, კი არ მრავლდება, ღრმავდება და ადამიანები არც ცდილობენ რაიმე გადაამოწმონ, ან ვინმეს დაურეკონ შეხვდნენ. პირდაპირ სულ Facebook-ით ეკონტაქტებიან ერთმანეთს და ჯერათ ყველა ამბის, რაც იქ მოხდა, მათ შორის, არ ვიცი, თაფლი რო კარგი არის რაში? ღვინოში. მე მგონი არ არის კარგი, ხო? რაღაცა ეგეთ სისულელეების. კარგი, დავიწყოთ ესეთი მარტივი კითხვით და მერე გადავიდეთ თაფლზე, ღვინოზე, ან წყალზე და ზეთზე. სად უყვართ Facebook-ი ყველაზე მეტად?
გიორგი დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ რაც შეეხება მთავარ კითხვას რთულია იმის დადგენა თუ რამდენად დიდ დროს ატარებენ ქართველი მომხმარებლები Facebook-ში, ანუ მსგავსი კვლევები საქართველოში არ ტარდება, თუმცა შეგვიძლია დავადგინოთ Facebook-ის მასობრივობა და პოპულარობა საქართველოსა და რეგიონებში და სწორედ ამაზე დაყრდნობით დავადგინოთ თუ სად უფრო პოპულარულია მსოფლიოს ერთ-ერთი უმდიდრესი მილიარდერის მარკ ცუკერბერგის ვირტუალური პლატფორმა. ვიდრე ქალაქების, სქესისა და ასაკობრივი ჯგუფების მიხედვით ჩაშლილ ინფორმაციას მოგაწვდით გრაფიკულად, მანამდე გეტყვით, რომ საქართველოს Facebook-ის მიმართ გამორჩეული სიყვარული აქვს და ამიტომაც ამ სოციალურ ქსელში მარკეტინგი ჩვენთან გაცილებით ეფექტიანია ვიდრე ჩვენს მეზობელ ქვეყნებში, რადგან აქ მოსახლეობის შეუდარებლად დიდ წილს ფარავს. მაგალითად ავიღოთ თურქეთი, რუსეთი, აზერბაიჯანი და სომხეთი. გრაფიკაზეც ჩანს, რომ საქართველოში, სადაც მოსახლეობა 3.719.000-ია Facebook პროფილი, 2.500.000 ადამიანს აქვს დარეგისტრირებული. შემდეგ მოდის პროცენტულად უკვე თურქეთი, სომხეთი, აზერბაიჯანი და ბოლოს რუსეთი. მაგრამ საინტერესო ასევე ქალაქების მიხედვით რომ ჩავშალოთ, Forbes-ზე დაყრდნობით მონაცემები, რომელია ყველაზე სოციალურად აქტიური ქალაქი ჩვენ შემთხვევაში. ანა, საქართველოს 6 უდიდეს ქალაქში Facebook პროფილის რაოდენობა მოსახლეობის რაოდენობას აჭარბებს, თუმცა ქრონოლოგია ქალაქის სიდიდისას ემთხვევა კიდეც, ამიტომაც ყველაზე სოციალური ქალაქების ჩამონათვალს დედაქალაქით დავიწყებს, სადაც სოციალურ ქსელს მთლიანი მოსახლეობის 64% იყენებს. შემდეგ მოდის ბათუმი, ქუთაისი, გორი, ზუგდიდი და თელავი. თუკი ასაკისა და სქესის მიხედვით ჩავშლით, ჩანს, რომ ჯამში 2.500.000 პროფილიდან 1.300.000 ქალია, ხოლო 1.200.000 მამაკაცი. ყველაზე მეტი მომხმარებელი, ანუ 33%, 35-დან 54 წლამდე მომხმარებლებს შორის მერყეობს. შემდეგ მოდის 25-დან 34 წლის ასაკობრივი ზღვარი, მესამეზე 18-დან 24 წლამდე და ბოლოს 55-დან ზევით. ასევე რამდენად არის ცნობილი მარიამ და თუ ითვლება, რამდენს ხარჯავენ Facebook-ზე რეკლამის განთავსებაში საქართველოში, ეს ვფიქრობ, რომ Forbes-ისთვისაც და BMG-ისთვისაც ძალიან საინტერესო კითხვაა. ანა, ეს მონაცემი ჯერჯერობით უცნობია, ხოლო საქართველოს ონლაინ რეკლამის ბაზარზე საუბარი ყოველთვის რთულია, რადგან ტელევიზიისა და სხვა მედიებისაგან განსხვავებით ჯერჯერობით სრულყოფილად არ იზომება. მიახლოებით გამოთვლებით შემიძლია გითხრათ, რომ ლოკალურ ვებგვერდზე 2016 წელს 15 მილიონამდე ლარი არის დახარჯული, თუმცა ეს მთლიანი ბაზრის სურათს მაინც არ იძლევა, რადგან საკმაოდ ბევრი კომპანია ძალიან დიდ რესურსს ხარჯავს Facebook-ისა და Google-ის სარეკლამო არხებში. ზოგადად ონლაინ რეკლამაზე დანახარჯები საქართველოში წლიდან წლამდე იზრდება და ზრდა Facebook-ზე შეინიშნება. სამწუხაროდ, თავად Facebook-ი არ გასცემს ინფორმაციას შემოსავლების შესახებ ქვეყნების მიხედვით, ამიტომ კონკრეტულ ციფრებზე საუბარი აქ რთულდება უკვე. კარგი, გავიგე. თუმცა ისიც აღნიშნვის ღირსია, მადლობა მარიამ ადამიანს, რომ Facebook-ზე საკმაოდ გართულებულია ალგორითმების შეცვლის და სხვადასხვა ცვლილებების შემდეგ სარეკლამო სტატიების და მასალების გამოქვეყნება, ისევე როგორც Google ჩადგა, თქვათ, იმ პროვაიდერების და იმ პლატფორმების რიცხვში, რომელიც კრიპტოვალუტების პოპულარიზაციას და სარეკლამოედებს გრძალავს. Forbes-ი საქართველოზე კიდევ ერთ სტატიას აქვეყნებს, სადაც ქვეყანა მოხსენიებულია ღვინის და საკვების, ოღონდ ამ საკვებში შედის მერწყმით ყველაფერი, დაწყებული ჩემს მიერ ნახსენები თაფლიდან დასრულებული ქართული მაწოდით უგნებავთ. ერთ-ერთ საუკეთესო ადგილად მსოფლიოში, სიამოვნება საკვებით, ღვინით და საქართველოს სტუმართმოყვარეობით, ციტირებ ამ შემთხვევაში, ეს უკვე საერთაშორისო Forbes-ია. საქართველოს დედაქალაქ თბილისში ეს არის მხოლოდ დასაწყისი. ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟული გამომცემლობა მსოფლიოში ნამდვილ ქართულ გამოცდილებად ღვინის რეგიონებს მიიჩნევს, რომლებშიც პირდაპირ აღნიშნავს, რომ ღირს მოგზაურობა, კვლავ ციტირებ, მოგზაურობის დროს გექნებათ საშუალება მოინახულოთ საქართველოს ბუნება, მონასტრები, ეკლესიები, რომლებიც მთებისა და მდინარეების გარშემოა განლაგებული. Forbes-ი აღნიშნავს, რომ სწორედ ეკლესიებსა და მონასტრებში შეგიძლიათ ისწავლოთ, თუ რა არის ნამდვილი ქართული სუფრა, რომელიც ქართველებისთვის დიდი დღესასწაულია. ესე ეხმიანება Forbes-ი ჩვენ ამბავს. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია საქართველოს მარკეტინგულ კამპანიას National Geographic-თან ერთად ჩაატარებს. უმსხვილეს მედია ჯგუფთან თანამშრომლობის დაწყებაზე სამშაბათს ბრიფინგზე გახდა ცნობილი. თანამშრომლობა მოიცავს 14 მაისიდან 4 ოქტომბრამდე პერიოდს. 56 მილიონიანი აუდიტორიისთვის გაშუქდება საქართველოს პოტენციალი ზაფხულის შემოდგომისა და ზამთრის ტურიზმის მიმართულებით. ესეთი საინტერესო თემა იყო გიორგი ჩოგოვაძის და National Geographic-ის მესვეურების პრეზენტაციისას.
და არ არის ეს ყველაფერი გიორგი ტურიზმთან დაკავშირებით. კიდევ ერთმა ჟურნალმა Food and Wine 2018 წლის ოქტომბრის ნომერში ქართული ღვინის კულტურასა და ტრადიციებზე ძალიან ვრცელი სტატია გამოაქვეყნა. ამ მიზნით საქართველოში ჟურნალის აღმასრულებელ რედაქტორს და ფოტოგრაფსაც უმასპინძლეთ. ღვინის ეროვნული სააგენტოს ორგანიზებული ტურის ფარგლებში თავად ამ ჟურნალის Food and Wine შემოქმედებით მეჯგუფმა ღვინის მცირე წარმოებლები და დიდი მარნები ქართლსა და კახეთში მოინახულეს. გაეცნენ ღვინის კულტურას, ტრადიციებს და ქართულ სამზარეულოს. შესაბამისად სტატიაც მომზადდა ისე, რომ ის ეხება ქართულ ღვინოს და ქართულ სამზარეულოს და შესაბამისად აღნიშნულია თუ როგორ ეხამება ეს ორი ერთმანეთს და რამდენად განუყოფელია ერთმანეთისგან. როგორც სტატიაში აღნიშნული, თავად ავტორი წერს, რომ დიდი ხანია ღვინოსთან დაკავშირებით მასალებზე მუშაობს და ქართული ღვინის მიმართ ინტერესი დაახლოებით ბოლო 4-5 წელი არაც გაუჩნდა ამერიკის სომელიელთა და რესტორნების საზოგადოებაში. გამისინჯებს ქართული ღვინო, მაგრამ არასდროს ყოფილვარ ქართული ღვინის საწარმოში და არც ამ ქვეყანაში. არ მინახავს როგორ ამზადებენ ამ ღვინოს, არ ყოფილვარ ვენახში, ეს კი ძალიან მნიშვნელოვანია. ვიმედოვნებ, რომ ხალხი გაიცნობს ქართულ ღვინოს და სამზარეულოს და გაიგეს მის მშვენიერებას, აღნიშნავს ავტორი. ამ შემთხვევაში სტატია დაწერა რეი აილი. Food and Wine ამერიკული ჟურნალი გახლავთ, რომლის ბეჭდური ვერსიის ტირაჟიც თვეში დაახლოებით 925,000-ია და მისი მომდევარი სოციალურ ქსელში, ანუ მედიაში დაახლოებით 2,300,000 აჭარბებს. ანუ შეგვიძლია დაახლოებით მივხვდეთ რა რაოდენობის მკითხველისთვის იყო ამ შემთხვევაში კონკრეტულად ამ მიმართულებით ტურიზმთან დაკავშირებით გზავნილები წასული. მე გავიხსენოთ რა მოცულობის ტირაჟი აქვს ქართულ გამომცემლებს და კვლავ ასე ვთქვათ, სევდიანი თვალებით, მაგრამ მაინც დაყენებული და გულსფელი ღიმილით ვთქვათ, რომ აი ყველაფერი 925,000 Food Wine 3,000 არა, მოვაპატეთ 5,000 იყო ქართული Forbes-ის ტირაჟის მაქსიმუმი, რაც მე მახსოვს, რომელიც არის ბაზარზე გამოსული. სხვაჩვევის ტურიზმის თემა სულ მალე დაახლოებით ასევე 10 საათიდან გალტენდაგარტის ორგანიზებულ ღონისძიებაზე გავაგრძელებ წამყვანი საფინანსო საინვესტიციო კომპანია საქართველოში ტურიზმის სფეროს განვითარებასთან დაკავშირებით ერთიან მასშტაბურ და ძალიან საინტერესო ფორუმს გეგმავს. იქიდანაც არ მოგაკლებთ ამბებს და არც საქმიანი დილა იქნება ცხადია სპიკერებს მოკლებული და BMG გეგმავს მსგავსად ეროვნული ბანკის პრეზიდენტის გუშინდელი პრესკონფერენციისა, რომელიც ზუგდიდში გაიმართა მონეტარული პოლიტიკის სხდომის კომიტეტის სხდომის გამართვის შემდეგ. გალტენდაგარტის ფორუმიც, რომელიც ტურიზმს ეძღვნება, ასევე იქნება 10 საათიდან BMG-ის მაყურებლებისათვის და მსმენელებისთვის ჩვენს პირდაპირ ვებ ეთერში. მოდი ახლა ნახოთ რა ხდება და რა თემებს შევეხებით სპიკერებს, რომელსაც ველით დღევანდელ საქმიან დილაში. საქმიანი დილის ანონსი. 2 მაისს დილას საქმიანად იწყებენ ნანა ყურაშვილი, ირაკლი შატაკიშვილი, ლევან ასანიძე, ვერა ქობალია, ალექსი პეტრიაშვილი, ნინო ზამბახიძის სტუმარი გიორგი გეგელია იქნება. ნინა კვინტრაძის ინტერვიუს ენტონი ტაირელისთან გთავაზობთ. დილა საქმიანია TV პირველზე. აზიის განვითარების ბანკი რიკოთის საუღელტეხილო გზის ხევი უბისას 12 კილომეტრიანი მონაკვეთზეა საუბარი. აი ამ მონაკვეთს სრულად დააფინანსებს. 1 მაისიდან კი წარმოებლებს FTA-ის წევრი ქვეყნების 14 მილიონიანი ბაზარი გაეხსნა საკუთარი პროდუქციის რეალიზებისთვის და საქართველოში არსებული შემწეობების მიმღებთა რაოდენობა 2017 წელს 2016-თან შედარებით შემცირებულია თითქმის 9,000-ით. და ეს არ არის ყველაფერი, მოგესწრებათ რომ ამ დროს უკვე ანა ლაპიაშვილის საინფორმაციო კოლაჟის დრო არის ბიზნესზე და ეკონომიკაზე და სწორედ ის წარმოგიდგენთ სიახლეებს ძირითადად მაინც BMG-დან. მოკლედ საინტერესო ამბები გელოდება წინ BMG-დან და რა თქმა უნდა თუ ვინმეს კიდევ დააინტერესებს რომ დაგვასწროს და სანამ ბიზნეს სიახლეების მეორე კოლაჟს გაგაცნობთ. წინასწარ წაიკითხოს ამბები, რა თქმა უნდა BMG-ს უნდა ესწროს, თუმცა იქამდე რამდენიმე წამში უკვე პირველი კოლაჟით ვართ ეთერში.
თბილისი, სტამბოლი, ალექსანდროპოლისი, ვენას პირველი სარკინიგზო რეისი მაისში შესრულდება. ამის შესახებ ინფორმაცია აფსნიმ გაავრცელა. რეისის შესასრულებლად აზერბაიჯანმა ფრანგული კომპანია შტადლერის 64 ახალი ვაგონი შეისყიდა. გამოცემა წერს, რომ ყველა ვაგონში კომფორტის უმაღლესი დონე იქნება. ვაგონის ორადგილიან კუპეებში კი ასევე აღჭურვილი იქნება პირადი საპირფარეშოები. ვაგონებში ასევე განთავსდება კონდიციონერები და უფასო Wi-Fi სისტემები. აზიის განვითარების ბანკი კი რიკოთის საუღელტეხილო გზის ხევი-უბისას 12,2 კილომეტრიანი მონაკვეთის მშენებლობას დააფინანსებს. ხევი-უბისას მონაკვეთის დაფინანსების საკითხი ბანკის მიერ დაფინანსებული პროექტების მიმდინარეობა და სამომავლო გეგმების საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარესთან და აზიის განვითარების ბანკის წარმომადგენლებთან შეხვედრაზეც იყო განხილული. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით, აზიის განვითარების ბანკი ასევე ქობულეთის და ბათუმის შემოვლითი გზების მშენებლობას, ქვიშხეთი, კობის და ძირულა ხარაგაული მოლითი ფონა-ჩუმათრეთის გზების რეკონსტრუქცია მშენებლობას აფინანსებს. ბოლო 10 წლის განმავლობაში ბანკმა საქართველოში $2 მილიარდ მეტი ინვესტიცია განახორციელა. კიდევ ერთი სიახლე ADB-სგან ის კახეთის რეგიონში რამდენიმე წელიწადში $100 მილიონიდან $500 მილიონ ინვესტიციას განახორციელებს. დონორი ამ თანხების ინვესტირებას თელავის, გურჯაანის და ახმეტის მუნიციპალიტეტებში 10 წლის განმავლობაში გეგმავს. BMG-სთან კახეთის გუბერნატორის ადმინისტრაციაში განმარტეს, რომ ADB-ის ინვესტიცია კახეთის რეგიონში ეკონომიკის, ტურიზმის და ინფრასტრუქტურის განვითარების მიმართულებით განხორციელდება. კონკრეტულად კი საუბარია თიანეთის შემოვლითი გზის რეკონსტრუქცია განახლებაზე, რაც ტურისტულ სეზონს მინიმუმ 3 თვემდე გაზრდის. საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი წყნეთი ბეთანის გზის სარეაბილიტაციო სამუშაოებს სტუმრობდა გუშინ 2015 წლის 13 ივნისის სტიქიის შედეგად დაზიანებული გზის მშენებლობა მიმდინარე წლის ივნისში დასრულდება. რამდენიმე მუნიციპალიტეტი სარგებლობდა ამ გზით, წალკა, გარდაბანი, თეთრი წყარო და ასე შემდეგ და როგორც პრემიერი აღნიშნავს, კონსტრუქციები უზრუნველყოფს იმას, რომ მოგრეჯილი ხე-ტყის ნარჩენებმა შესაბამისად არ ჩახერგოს წყალი და არ დაგუგდეს. ამ პროექტის განხორციელებაში ევროპის საინვესტიციო ბანკი იღებს მონაწილეობას. 1 მაისიდან ქართულ მწარმოებლებს EFTA-ს წევრი ქვეყნების 14 მილიონიანი ბაზარი გაეხსნათ. თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება საქართველოსა და ევროპის თავისუფალი ვაჭრობის ასოციაციის ყველა წევრ სახელმწიფოს შორის ამოქმედა ნორვეგიასა და ისლანდიასთან, რომელთანაც ეს შეთანხმება 2017 წლის 1 სექტემბრიდან მოქმედებს. ასოციაციის ორი წევრი ქვეყანა შვეიცარიის კონფედერაცია და ლიხტენშტაინის სამთავრო ემატება. შეთანხმება მოიცავს რამდენიმე საკითხს, მათ შორის საქონლით ვაჭრობას, მომსახურებით ვაჭრობას, სანიტარული და ფიტოსანიტარულ ზომებს, ვაჭრობაში ტექნიკური ბარიერების არსებობას, წარმოშობის წესებს, ვაჭრობის ხელშეწყობას და თანამშრომლობას საბაჟო საკითხებში. ასევე ინტელექტუალური საკუთრების ნაწილს, სახელმწიფო შესყიდვებს, კონკურენციას, ვაჭრობაში დაცვით ზომებს და მდგრად განვითარებას. აბესთუმანში ასტროფიზიკური ობსერვატორიის მიმდებარედ საჰაერო საბაგირო გზის რეკონსტრუქციის ნებართვა საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტექნიკური და სამშენებლო ზედამხედველობის სააგენტომ გასცა. განახლებული საბაგირო გზით შესაძლებელი გახდება აბესთუმნის ობსერვატორიაში ასვლა, რომელიც მთა ყანობილზე ზღვის დონიდან 1700 მეტრზე მდებარეობს. საბაგირო ევროპული მოთხოვნების შესაბამისად უნდა განახლდეს უსაფრთხოების მაღალი სტანდარტით. მოპირკეთდება და განახლდება სადგურიც. მოქმედი საბაგირო 30 მეტი წლის წინ არის აშენებული. რეკონსტრუქცია, რომელსაც საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს, ნებართვის მიხედვით ნოემბრის ბოლოს უნდა დამთავრდეს. აბესთუმნის ობსერვატორია პირველი სამთო ასტროფიზიკური ობსერვატორია, შორის ყოფილ საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე. სახსრატის ოფიციალური ინფორმაციით, საქართველოში საარსებო შემწეობის მიმღებთა რაოდენობა 2017-ში 2016-თან შედარებით 9196-ით 450,423 ადამიანამდე შემცირდა. სახსრატის მონაცემებითვე 2016 წელს ეს რიცხვი იყო 459,619. შემწეობის ამღებთა მოსახლეობის რაოდენობა პროცენტულად 2017 წელს 12,1%-ია. რადიო მაესტროს იუბილეზე ვინაცვლებთ, რომელიც გუშინ 7 წლის გახდა. იუბილე ჰარდ როკ კაფეში კომპანიის მეგობრებთან და პარტნიორებთან ერთად აღენიშნა. სტუმრებს იუბილეურმა რადიომ საგანგებო კონცერტი და სიმბოლური საჩუქრები გადასცა.
რადიო მაესტრო 7 წლის გახდა. 2011 წლის 1 მაისს გავედით პირველად ეთერში. ეს არის ერთადერთი საინფორმაციო ფორმატის რადიო, რომელიც 24 საათიან რეჟიმში მაუწყებლობს. გვაქვს ბევრი საინტერესო გადაცემა, ბიზნეს, ეკონომიკური სიახლეები, შენეთნებითი რუბრიკები და ასე შემდეგ. მინდა მივულოცო რადიო მაესტროს მთლიან გუნდს, მის მენეჯმენტს, თანამშრომლებს უსურო წისვლა და წარმატება. უპირველეს ყოვლისა მინდა რადიო მაესტროს მივულოცო დღევანდელი დღე მართლაც ულამაზესი დღეა. და უსურო უდიდესი წარმატება. რადიო მაესტრო არის ყველაზე ერთგული და კარგი პარტნიორი. ჩვენთვის კომპანია ავერსისთვის და დიდი ხანია ჩვენ თანამშრომლობთ მასთან, რომ და იმდენად სასიამოვნოა მათთან ურთიერთობა, რომ ეს ყოველდღიურად ვაახლებთ იმ ურთიერთობას და ასე გაგრძელდება ალბათ დიდხანს. Facebook-ი კი დაუნლოუდის ღილაკს ახლა უკვე ახალ ზელანდიაში ტესტავს. ამის შესახებ BBC-მ გაავრცელა ინფორმაცია. ახალი ფუნქცია, რომელიც ზოგიერთ საჯარო პოსტებზე გამოჩნდა, მომხმარებელს საშუალებას აძლევს, რომ კომენტარები დამალოს და ასევე მათი შეფასებაც გააკეთოს. BBC წერს, რომ ჯერ არ არსებობს გეგმა სიახლე იმასთან დაკავშირებით, როდის უნდა გამოჩნდეს სოციალურ ქსელებში, მაგრამ მომხმარებლების ნაწილი მიიჩნევს, რომ მსგავსი ღილაკის ამოქმედება სიძულვილი სენის და აგრესიულობის პროვოცირებას შეუწყობდა ხელს. ანალოგიურ ფუნქციას Facebook-ი თებერვალში ამერიკის შეერთებულ შტატებშიც ტესტავდა. Microsoft-ის დამფუძნებელმა Bill Gates-მა კი შტატების პრეზიდენტის შეთავაზებაზე გამხდარიყო მრჩეველი მეცნიერების დარგში უარი თქვა. გამოცემა Stat News-თან ინტერვიუში Gates-მა აღნიშნა, რომ პრეზიდენტთან განიხილავდა გრიპის საწინააღმდეგო უნივერსალური ვაქცინის შექმნის საკითხს, რისთვისაც მისი საქველმოქმედო ფონდი $12 მილიონ გაიღებს. საუბრისას ტრამპს შეახსენა, რომ მეცნიერების დარგში მრჩეველის პოსტი 2017 წლის იანვრიდან ვაკანტურია და ამიტომ შესთავაზა მას ამ თანამდებობის დაკავება. იქნებ მეცნიერების დარგში მრჩეველი გჭირდება, მან კი მითხრა, რომ მე ხომ არ მინდა მრჩეველობა მეცნიერების დარგში, ამბობს Gates-ი. ბიზნესმენმა უარი თქვა ამ წინადებაზე და ასევე აღნიშნა, რომ ეს პოზიცია მას ძალიან ბევრ დროს წაართმევდა. მოდი ასეთი ამბით დავასრულოთ ბიზნეს სიახლეების პირველი ნაწილი და წინ სავალუტო მიმოხილვა გველოდება. დოლარი 2 ლარსა და 45 თეთრზეა, ანუ 2 ლარი და 45 თეთრი ღირს 1 დოლარი. ევრო გაუფასურდა შედარებით 2 ლარი და 95 თეთრად არის შესაძლებელი 1 ევროს შეძენა. გაუფასურდა თურქული ლირა თეთრით 59 თეთრზე ჩამოვიდა და ფუნტ სტერლინგის პასი 3 ლარი და 36 თეთრია 9 თეთრიანი გაუფასურების შემდეგ. მონეტარული კომიტეტის სხდომის გადაწყვეტილებისას განაკვეთი უცვლელი დარჩა და ამაზე საქმის კურსში მთელი საქართველოს გუშინ თელარაგელანდიამ ზუგდიდიდან სლად ჩააყენა საქმის კურსში კვლავ იტყვი, იყო რეპორტაჟი ბიზნეს სიახლეების მეორე ნაწილში მთავარ გზავნილებზე კი უკვე ანა ისაუბრებს, თუმცა ეროვნული ბანკის კიდევ ერთ გადაწყვეტილებაზე მინდა გაგაცნოთ. ეროვნული ბანკის შესახებ კანონში ცვლილებების თანახმად 2019 წლის 1 იანვრიდან ახალი რეგულაციები ამოქმედება, მაგალითად თუ მომხმარებელს ზოგ შემთხვევაში პროდუქციის შეძენისას ხურდის არასრული ოდენობით 5 თეთრის ოდენობით დაუბრუნებენ, მომავალ წლიდან ეს მოთხოვნა იცვლება. თუ პროდუქტი პირობითად ღირს ლარი და 99 თეთრი არის, ლარი და 98, მომხმარებელმა 2 ლარი უნდა გადაიხადოს, ხოლო თუ რამდენიმე პროდუქტს ერთად შეიძენს და მათი ფასი დაჯამდება, მაშინ დამრგვალებლად მოუწევს გადახდა. ეს ცვლილება ეროვნული ბანკის ინიციატივით მომზადდა და ის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტს ფინანსთა მინისტრის მოადგილედ გააცნო. დეპუტატების ნაწილმა თქვა, რომ უმჯობესი იქნება ყველა პროდუქტს დამრგვალებული ფასი დაედოს, თუმცა სავარაუდოდ ამ რეკომენდაციას ინიციატორები არ გაითვალისწინებენ. კიდე კაირო ბოლომდე ამას მაინც არ გაითვალისწინებენ. გიორგი კაკაურიძე ამბობს, რომ სავაჭრო ობიექტებს პროდუქტებზე ფასის დადება ჩვეულებრივად შეეძლებათ. ანუ ისევ შეუძლიათ დაადონ ლარი და 98, აი მომხმარებლებს კი დამრგვალებული ფასით სალაროსთან მოუწევს გადახდა. შეიძლება ზოგჯერ მოიგოთ კიდეც, რა ვიცი, 3-4 თეთრი. მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ალბათ წააგებთ კიდეც. 2017 წლის განმავლობაში მნიშვნელოვნად არის გააქტიურებული, როგორც გვეუბნებიან, ობლიგაციების ბაზარი.
საერთო ჯამში 11 კომპანიამ 452 მილიონ 800.000 ლარის ღირებულების ობლიგაცია გამოუშვა, საიდანაც 6 ემისია საჯარო შეთავაზების, ხოლო დანარჩენი 5 კი კერძო შეთავაზებით განხორციელდა. აღსანიშნავია, რომ კერძო შეთავაზებების ძირითად ნაწილს საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების მიერ განხორციელებული შეთავაზებები წარმოადგენს, რომლებმაც 2017 წელს 253 მილიონი ლარი შეადგინა. 2017 წელს ასევე გაიზარდა ლარით დენომინირებული სასესხოფასიანი ქაღალდების მოცულობა და ამ მონაცემამ მთლიანი ობლიგაციების 86% შეადგინა. საქართველოში ობლიგაციების გამოშვება ძირითადად საფინანსო სექტორზე მოდის და მთლიანი გამოშვების 73%-ს შეადგენს. ობლიგაციებთან დაკავშირებით და ჯამში ობლიგაციების ბაზართან შედარებით მცირედ წინსვლა გვაქვს აქციების საჯარო ემისიის კუთხით. 2017 წელს VTB ბანკმა და ნიკორამ განახორციელეს აქციების ემისია, რომლებიც საჯარო შეთავაზების გზით განთავსდა და მისმა ჯამურმა ღირებულებამ დაახლოებით 20 მილიონი შეადგინა. 2017 წლის ბოლოს კი საქართველოს ფასიანი ქაღალდების ბაზარზე საქმიანობდა 2 საფონდო ბირჟა, ერთი ფასიანი ქაღალდების ცენტრალური დეპოზიტარი, 8 საბროკერო კომპანია და 4 ფასიანი ქაღალდების დამოუკიდებელი რეგისტრატორი. 8 საბროკერო კომპანიიდან 2 არ გახდათ არც ერთ ეტაპზე საქართველოს საფონდო ბირჟის წევრი. ეგეთი ამბავია. ამინდის პროგნოზი ვნახოთ. მას ანა შემოგთავაზებს სულ რამდენიმე წამში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. დღესაც უნალექო ამინდებთან დაკავშირებით უნდა მოგვაწოდოთ ინფორმაცია და ხვალად შეგიძლია მზით და სითბოთი დაადგმეთ, თუმცა როგორც პროგნოზიდან ვიგებთ, მომდევნო დღეები სავარაუდოდ წვიმიანი იქნება და თანაც რამდენიმე დღის განმავლობაში გადავდგეთ. რაც შეეხება კონკრეტულად 2 მაისს, გარემოს ეროვნული სააგენტო გვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია, რომ გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება უმეტესად უნალექო დღე იქნება, იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და ზოგან ძლიერად. სოხუმში 27 გრადუს ველოდებით, ბათუმში 22, ქობულეთში 23, ფოთში 27 და ქუთაისში 33. ზუგდიდში ისე როგორც ოზურგეთში 32 გრადუსი იქნება, ონში 28. დღის განმავლობაში გორში მაქსიმალური ტემპერატურა 26 გრადუსს მიაღწევს, ცხინვალში 25, ისე როგორც მარნეულში. რუსთავშიც 25 გრადუსი იქნება, ახალციხეში 26, ბორჯომში 25, ბაკურიანში 21, ახალქალაქში 20 და სტეფანწმიდაში 17. თელავში მაქსიმალური ტემპერატურა 25 გრადუსია მოსალოდნელი, დედაქალაქს რაც შეეხება თბილისში, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უნალექოდ ჩაივლის დღე იქროლებს სამხრეთ აღმოსავლეთის მიმართულების სუსტი ქარი და მაქსიმალური ტემპერატურა 26 გრადუსი იქნება. მადლობა ანას, ჩვენ ახლა გავალთ რეკლამაზე და სულ მალე უკვე ახალი თემებით და სტუმრებით დაგიბრუნდებით. როით. ევროკავშირმა People in Need-თან ერთად სოციალური სერვისების სისტემის გაუმჯობესებისკენ მიმართული პროექტის შედეგები წარადგინა. პროექტი, რომლის მიზანით საჯარო და სამოქალაქო სექტორს შორის კავშირების გაძლიერება და სოციალური სერვისების სისტემის გაუმჯობესება, რამდენიმე სესიად ჩატარდა. ღონისძიებას მარიამ ადამიანს ესწრებოდა და დეტალები მოდით ჯერ მის სიუჟეტში ვნახოთ, შემდეგ კი უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. სოციალური დაცვის საკითხებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულობის გაძლიერება სტრატეგიულ დიალოგში საქართველოში. ასეთია პროექტის სახელწოდება, რომელსაც ევროკავშირი ჩეხურ არასამთავრობო ორგანიზაცია People in Need-თან ერთად ახორციელებს და 4 მუნიციპალიტეტს მოიცავს, ესენია ზუგდიდი, გორი, ტყიბული და ხონი. მიზნად კი სოციალური სერვისების სისტემის გაუმჯობესებას ისახავს. კონფერენცია რამდენიმე სესიად ჩატარდა და პირველი ძირითადი შედეგის გაცნობის შემდეგ მეორე სესია დევნილთა რეფორმების შესახებ ჩატარებულ კვლევის ანალიზს დაეთმო. მესამე კი მრჩეველთა საბჭოსა და გაუმჯობესებულ სოციალურ სერვისებს. გარდა ამისა, ღონისძიება პროექტის გამახორციელებელი პარტნიორების, დაინტერესებული პირებისა და ბენეფიციარების პრეზენტაციებსაც მოიცავდა. პროექტის ინტერვენციის შედეგად შესაძლებელი გახდათ 17 ახალი სოციალური სერვისის დანერგვა მუნიციპალიტეტებში, რაც ემსახურება სხვადასხვა მოწყვლად ჯგუფებს, ხანდაზმულებს,
ბავშვებს, დევნილებს, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს და საბოლოო ჯამში ერთობლივად ჩვენ შევძელით უფრო გაგვეუმჯობესებინა ამ ადამიანების მდგომარეობა და ზოგადად სოციალური მომსახურების სისტემა ადგილობრივ დონეზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, გამომდინარე იქიდან, რომ ნათლად აჩვენებს, თუ რამდენად ეფექტიანია მუნიციპალიტეტებისა და სამოქალაქო სექტორის ურთიერთთანამშრომლობა, იმისათვის, რომ მხარი დაუჭიროთ ახალ სოციალურ სერვისებს, გავაუმჯობესოთ არსებულის ხარისხი, დავეხმაროთ იმ ადამიანებს, რომლებსაც ეს სჭირდებათ და რაც მთავარია მონაწილეობა მიიღოთ სოციალური პრობლემების მოგვარებაში. როგორ შეიძლება გახდეს სოციალური მომსახურების სისტემა ეფექტიანი და როგორ შეიძლება გადავიდეთ ერთჯერადი ფულადი დახმარებიდან გრძელვადიან სერვისებზე. სწორედ ამ თემაზე მიმდინარეობდა რამდენიმე საათიანი მსჯელობა იმისათვის, რომ პროექტმა ხელშესახების შედეგი მოუტანოს კონკრეტულ ადამიანებს, რომლებიც ცხოვრობენ სიდუხჭირეში ან აქვთ განსაკუთრებული საჭიროებები. კიდევ ერთი მიზანი, რომელსაც კონფერენცია ემსახურება, ეს არის ეროვნულ დონეზე სხვადასხვა ინსტიტუციებისათვის იმ მეთოდოლოგიის გაზიარება, რომლებიც ამჯერად მხოლოდ 4 მუნიციპალიტეტში დაინერგა. ჩვენ გვინდა რომ ერთჯერადი სოციალური დახმარებები შევცვალოთ მდგრადი სოციალური დახმარებებით. ამისი გამოცდილება ჩვენს მუნიციპალიტეტს აქვს, მაგრამ ამ კონფერენციაზე უამრავი ინოვაციაა, რომლის გადატანა და გამოცდილება გვინდა გავიზიაროთ ზუგდიდის მუნიციპალიტეტში. საქართველოს პარლამენტი უკვე მუშაობს და ამ დღეებში დაიწყებს ინიცირებას პროექტის სოციალური მეწარმეობის შესახებ, რომელიც არის სიახლე ჩვენს კანონმდებლობაში და ეს კანონი, რომელსაც სავარაუდოდ ჩვენ საგაზაფხულო სესიებზე დავიწყებთ მის განხილვას, შეუწყობს ხელს სოციალური მეწარმეობის, ზოგადად სოციალური პროგრამების განვითარებას და ხელშეწყობას სახელმწიფოს მხრიდან. პლენარული სესიების პარალელურად ღონისძიებაზე მოსულ სტუმრებს ევროკავშირის მიერ მხარდაჭერილი პროექტების დათვალიერებაც შეეძლოთ. მონაწილეებს კი საშუალება ჰქონდათ პროექტის შედეგები თითოეული ბენეფიციარის პროექტის მაგალითზე შეეფასებინეთ და მათი პროექტების შესახებ ინფორმაციას ადგილზე გაცნობოდნენ. ნანა ყურაშვილთან People in Need-ის პროგრამის მენეჯერთან ერთად ვაგრძელებთ საქმიანი დილის ეთერში საუბარს. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. მიუხედავად იმისა, რომ სიუჟეტში ნაწილობრივ გარკვეული ინფორმაცია მივიღოთ, მოდით მაინც თავად პროექტის შესახებ დავიწყოთ საუბარი, რას მოიცავს, რა ეტაპებს გულისხმობდა ის და რეალურად შეჯამების რა ფორმით შეგვიძლია, რომ თავად ამ სისტემის მოკლე მიმოხილვა გავაკეთოთ. მოგეხსენებთ დილა მშვიდობის მივესალმებით მაყურებელს. მადლობა მოწვევისთვის. დიახ, სოციალური მომსახურების სისტემა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტი ჩვენი სახელმწიფოსთვის და ამაზე ისიც მეტყველებს, რომ ჩვენი ბიუჯეტის 1/3 ფაქტურად იხარჯება ამ სისტემაზე. ამის მიუხედავად წლების განმავლობაში სოციალური ფონი ქვეყანაში მაინც ვერ უმჯობესდება. საქმე იმაშია, რომ ჯერჯერობით არ არსებობს ერთიანი ხედვა სოციალური მომსახურების სისტემაში, როგორ სახელმწიფოს ვაშენებთ ჩვენ, რომელიც მუდმივად ამყოფებს ადამიანებს სახელმწიფოს და დამოკიდებულებაში, თუ შეუქმნის მათ პერსპექტივებს, რომ გახდნენ თვითკმარები და განთავისუფლდნენ ამ დამოკიდებულებებისგან. საქმე იმაშია, რომ ეს სისტემა არის მკვეთრად ცენტრალიზებული და ძირითადად შემოიფარგლება ფულადი გასაცემლებით. კიდევ უფრო მძიმედ არის მდგომარეობა ადგილობრივ დონეზე, რადგანაც ადგილობრივ ხელისუფლებას აქვს ერთის მხრივ ძალიან მცირე რესურსი, რომ დაიხმაროს სოციალურად დაუცველ თუ ზოგადად მოწყვლად ადამიანებს და მეორეს მხრივ ესეც მხოლოდ ფულად გასაცემელს ეფუძნება და არ არის გრძელვადიანი მომსახურების ზრუნვაზე ორიენტირებული სერვისები. ნანა, თუ სწორად გაგიგეთ, სისტემის ცენტრალიზებულობა არის თუ არა მთავარი პრობლემა, გამოკვეთილად მთავარი პრობლემა, რაც თქვენ აღნიშნეთ, გამომდინარე თან ადგილობრივ დონეზე როდესაც ახალისება ხდება პირიქით იმის, რომ იყო დახმარების კმაყოფაზე და არა თვით კმარობაზე გადახსვრის. დიახ, ერთ-ერთი მთავარი მიზეზი არის ალბათ ცენტრალიზებულობა ამ სისტემის და მეორე ალბათ ასევე მთავარი არის ერთიანი ხედვის არარსებობა, რადგანაც თუ არ იქნება კოორდინირებული ყველა აქტორის მოქმედება ამ სფეროში, ძალიან მძიმედ არის შესაძლებელი ამ სიტუაციის გამოსწორება და რაღაცის სასიკეთოდ შეცვლა. ამიტომ ძალზედ მნიშვნელოვანია, რომ ის ბიუჯეტის რესურსები, რაც გააჩნია სახელმწიფოს, როგორც ეროვნულ, ასევე ადგილობრივ დონეზე, იყოს გამოყენებული მაქსიმალურად ეფექტურად და დაიხარჯოს მხოლოდ იმ ადამიანებისთვის, ვინც ნამდვილად საჭიროებს სახელმწიფოს მხრიდან დახმარებას და ეს იყოს გრძელვადიან პერსპექტივაზე მიმართული, რომ რაღაც პერიოდში მაინც ადამიანები განთავისუფლდნენ ამ დამოკიდებულებებისგან და კონდეთ თავიანთი, ვთქვათ, სრულფასოვანი ცხოვრება და არ იყვნენ მხოლოდ შემწეობებზე დამოკიდებული. ესეა. ჩვეულებრივ საბჭოების თემა მაინტერესებს, ანუ ჯერ მაინტერესებს იდეის წარმომავლობა, შემდგომ უკვე მისი დანიშნულება და მეთოდოლოგია, ანუ რა შეუწყობს ეს კონკრეტულად ხელს. არის თუ არა ეს გარკვეულწილად ელიმინაცია იმ პრობლემებისა, რაც თქვენ წინარე აღნიშნეთ შესავალში თქვენი ინტერვიუში.
დიახ, მოგახსენებთ, მრჩეველთა საბჭოს მეთოდოლოგია არის ჩვენი ორგანიზაციის ჩეხური გამოცდილების ერთგვარი ადაპტირება ადგილობრივ დონეზე, მაგრამ ასევე უნდა აღინიშნოს, რომ 2015 წელს ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსში შევიდა ცვლილება, რომლის მიხედვითაც ყველა თვითმმართველობას დაევალა დააფუძნოს საზოგადოებრივ მრჩეველთა საბჭოები. ჩვენ შემთხვევაში ეს საბჭოები არის ფოკუსირებული სოციალურ თემატიკაზე სპეციფიკურად და ამ საბჭოებში გაერთიანებული იყვნენ ადგილობრივი ხელისუფლების უმაღლესი თანამდებობის პირები, მერები, საკრებულოს თავმჯდომარეები, მათი მოადგილეები და სოციალური სერვისების მიმწოდებელი ორგანიზაციები, რომელთაც აქვთ ექსპერტიზა სხვადასხვა მოწყვლად ჯგუფებთან მუშაობის, ასევე ამ საბჭოს წევრი იყო სოციალური მომსახურების სააგენტოს რეგიონალური და ადგილობრივი წარმომადგენლები და ეს იყო ერთობლივი, ესე ვთქვათ, მალტიფუნქციური პლატფორმა, სადაც შეეძლოთ თვითმმართველობებს გაეზიარებინათ გამოცდილი ადამიანების გამოცდილება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ამ საბჭომ მუშაობის კონკრეტული პროდუქტი დადო, რაც იყო სტრატეგიები. რას გულისხმობს ეს შედეგი და თავად სტრატეგია რას გულისხმობს მაშინ და რამდენად ეფექტს რა ეფექტზე არის ის გათვლილი და დაგეგმარების მნიშვნელობა ხო? რა ეფექტს ელოდები და თუ იყო რამე შედეგები ამ მიმართულებით. როგორც გითხარით, ადგილობრივ დონეზე უკვე მრავალი წლის განმავლობაში დამკვიდრებულია პრაქტიკა, რომ ერთჯერად ფულად დახმარებით შემოიფარგლება სოციალური მომსახურება, მაყურებლისთვის რომ ნათელი იყოს, ეს არის მაგალითად 100 ლარიანი ერთჯერადი დახმარება, მაგალითად მარტოხელა დედებისთვის ან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, რაც წელიწადში ერთხელ 100 ლარი, წარმოიდგინეთ, არც ერთი ოჯახის, არც ერთი ადამიანის მდგომარეობას ვერ შეცვლის ვერანაირად, ვერ გააუმჯობესებს. მაგრამ საერთო ჯამში აკუმულირებულად ეს თანხები საკმაოდ დიდ მოცულობას იკავებდა ბიუჯეტის, ზოგ შემთხვევაში მაგალითად 250.000 ლარს და ამ თანხის უფრო ეფექტურად გამოყენება, რა თქმა უნდა, არის შესაძლებელი. სწორედ ამას გულისხმობს სტრატეგიული დაგეგმარება, რომ არ ვიყოთ რაღაც მექანიკურად არ გავაგრძელოთ წინა წლების პრაქტიკა, არამედ ცოტა უფრო შორს გავიხედოთ. როგორია ჩვენი მუნიციპალიტეტის საჭიროებები, ეს სტრატეგიები რაც ძალზედ მნიშვნელოვანია, დაეფუძნა კვლევას, რომელიც ჩატარდა 4 მუნიციპალიტეტში, გამოვლინდა ყველაზე მნიშვნელოვანი საჭიროებები მოწყვლადი ჯგუფების და შემუშავდა დოკუმენტი, რომელიც 2 წლიან ხედვას აჩვენებს მუნიციპალიტეტს საერთოდ მსგავსი ეს შედეგები ამ კვლევების რეგიონების მიხედვით დაარწმუნებულა რაღაცა განსხვავებები იქნება, მაგრამ აი თვითონ მოცულობაში ან შინაარსში რამდენად გამოიკვეთა რომ არის ერთი და იგივე თქვათ პრობლემები ერთი და იგივე გადაჭრის გზებით თუ საჭიროებებიდან გამომდინარე ყველა რეგიონს თავისი მახასიათებელი მაინც გავლენას ახდენს. დიახ, პრობლემები ქვეყნის მასშტაბით სამწუხაროდ მეტნაკლებად იდენტურია, თუმცა გარკვეული სპეციფიკური ხედვები და მიდგომები მუნიციპალიტეტებს შორის გამოვლინდა. დიახ, და სწორედ ამიტომ შემუშავდა სამოქმედო გეგმები, რადგანაც მოგეხსენებათ, ქვეყანაში არაერთი სტრატეგია იქმნება, მაგრამ მისი განხორციელებას მეორე გამოწვევა. ჩვენ შემთხვევაში პროექტის ფარგლებში დაინერგა სწორედ მექანიზმი ამ სტრატეგიების განხორციელების. 2017 წელს ეს იყო ჩვენს მიერ დაფინანსებული საგრანტო კონკურსი, რომლითაც 17 ახალი სოციალური პროექტი დაფინანსდა მუნიციპალიტეტებში, ხოლო 2018 წელს ეს სამოქმედო გეგმები მოხვდა მუნიციპალიტეტის ბიუჯეტებში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ იდეის სიცოცხლის უნარიანობისთვის. მათი მიმღებლობა რამდენად იყო ამ სტრატეგიების მიმართ? ეხლა არ შეიძლება არ აღინიშნოს თვითმმართველობების ძალიან აქტიური ჩართულობა ამ პროექტში. ჩვენი ორგანიზაცია ძალიან 12 წელია უკვე აქტიურად მუშაობს ადგილობრივ დონეზე თვითმმართველობებთან. ეს არ ხდება ერთი პროექტის ფარგლებში. საჭიროა თანმიმდევრული მუშაობა, როგორც შესაძლებლობა და ამაღლება ადგილობრივი თვითმმართველობის ხელისუფლების წარმომადგენლების. ჩვენ მქონდა ასევე სასწავლო ვიზიტი ჩეხეთის რესპუბლიკაში, სადაც ნახეს ადგილზე როგორ მუშაობს სოციალური მომსახურების სისტემა და როგორი შეიძლება იყოს გრძელვადიანი სერვისების ეფექტი მოსახლეობისთვის და ნამდვილად სიამაყედ შეგვიძლია ვთქვა, რომ ჩვენი ერთობლივი თანამშრომლობით საქართველოს შემთხვევაში ეს პირველად მოხდა, როცა მუნიციპალურ დონეზე ესეთ სპეციფიკური სექტორული სტრატეგია შემუშავდა და მუნიციპალიტეტებმა შეცვალეს დამოკიდებულება, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია სოციალური მომსახურების სისტემის მიმართ და არა მხოლოდ კონკრეტული გრანტის ფარგლებში მოხდა რაღაც სერვისების დანერგვა, არამედ სამომავლოდ მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის მათი პროგრამული თქვათ განხორციელების ნაწილშიც მიდგომები შეიცვალა გრძელვადიან სერვისებზე გადავდივართ ნელ-ნელა და საბოლოო ჯამში ეს აუმჯობესებს მოსახლეობას. ჩვენ ცენტრალიზება ვახსენეთ და რამდენად არის საკმარისი ის აქტიურობა და თუნდაც პოზიტიური დამოკიდებულება რეგიონული მმართველობების ასეთი საკითხების მიმართ თუ არ იქნება რეალურად ცენტრალური ხელისუფლებისაგან და თუნდაც იგივე დედაქალაქის მასშტაბით და შესაბამისად ყველასთვის ერთ და იგივე სტრატეგია გაწერილი. რამდენად შესაძლებელია რომ ასე 4 რეგიონში ცალკეულ შემთხვევაში სტრატეგიის არსებობა მიქონიოს გავლენა და ეფექტი.
რა თქმა უნდა, ძალზედ მნიშვნელოვანია, რომ ცენტრალურ დონეზე მოხდეს ამ ყველაფრის ადაპტირება და მათ მისცენ ესე ვთქვათ მაგალითი ქვეყნის ნაშრომის სხვა მუნიციპალიტეტებსაც, თუმცა როდესაც უკვე არსებობს გარკვეული წარმატების პრაქტიკა და ჩვენ გუშინ კონფერენციაზე ეს პრაქტიკა გაუზიარეთ მთავრობის სხვა სამინისტროების წარმომადგენლებს და ვეცადეთ ეროვნულ დონეზეც მოგვეხდინა პოპულარიზაცია მიდგომების, ვფიქრობ ეს კარგი შთაგონება იქნება სხვა მუნიციპალიტეტებისთვისაც, როგორც იგივე რეგიონებში, ასევე ქვეყნის მასშტაბით, თუმცა აბსოლუტურად გეთანხმებით თქვენი კითხვის პატოში, ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფომ ჩამოაყალიბოს ერთიანი ხედვა და ეს არ იყოს მხოლოდ ცალკეული ინტერვენციები, რაც საერთო ფონდს ვერ შეცვლის. თუმცა ეს ვერ მოხდება people need-ის თქვათ რესურსად. მხოლოდ კარგი მაგალითი ჩვენება შეიძლება ის 4 რეგიონი მინდა რომ დავასახოთ, რომელიც ახლა ვლაპარაკობთ. დიახ, ჩვენ 4 მუნიციპალიტეტში განვახორციელეთ ეს პროექტი, ეს არის გორის, ზუგდიდის, ტყიბულის და ხონის მუნიციპალიტეტები. ის მიხედვით შეარჩიეთ. ეს იყო ძირითადად მოწყობილობის მაღალი დონის, განსაკუთრებით დევნილი მოსახლეობის დიდი კონცენტრაციის გორისა და ზუგდიდის შემთხვევაში, ხოლო ტყიბული და ხონი არის ჩვენი, ვთქვათ, იმერეთის რეგიონი, ტრადიციულად ჩვენ დიდი ხანია ვმუშაობთ ამ რეგიონში და ერთ-ერთი როგორც ყველაზე მოწყობილი მუნიციპალიტეტები ამ რეგიონებში და ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო ადგილობრივი ხელისუფლების მზაობა, ჩართულიყვნენ საკმაოდ კომპლექსურ და საკმაოდ გამოწვევებით დატვირთულ პროექტში. მადლობა ნანა. ძალიან საინტერესო იყო. ნანა ყურაშვილი, People in Need პროგრამების მენეჯერი. მას გავაცილებთ, ვისარგებლებთ იმ პაუზით, რაც ახლა რეკლამით იქნება გამოწვეული თავდაპირველზე და სულ რამდენიმე წუთში უკვე გიბრუნდებით სხვა თემებით და ბიზნეს სიახლეებით. ეროვნულ ბანკში შესამოწმებლად 13353 საეჭვო ბანკნოტიდან 11164 ყალბი იყო. 2017 წლის განმავლობაში საგადახდო ბარათებით მოქალაქეებმა 19 მილიარდი ლარის ღირებულების ოპერაცია შეასრულეს. თავდაცვის სამინისტროს სატენდერო დოკუმენტაციის გამო დავების საბჭოში უჩივიან. ბიზნეს სიახლეების მეორე ნაწილით განვაგრძობთ საქმიან დილას ეროვნულ ბანკში შესამოწმებლად შესული ბანკნოტების აბსოლუტურ უმრავლესობა ყალბი აღმოჩნდა. ჩატარებული ექსპერტიზის შედეგად დადგინდა, რომ 13353 ბანკნოტიდან 11164 ყალბი იყო. ყალბი ბანკნოტებიდან 10162 ლარის ბანკნოტები და მონეტებია, 629 ამერიკული დოლარი, 188 ევრო და 185 სხვა უცხოური ვალუტა. ეროვნული ბანკის 2017 წლის ანგარიშის მიხედვით გამოვლენილი ლარის ყალბი ბანკნოტების რაოდენობა წინა წელთან შედარებით 1.4% არის შემცირებული, ხოლო ყალბი დოლარის რაოდენობამ კი 11%-ით იკლო. 62%-ით გაიზარდა სამაგიეროდ ევროს ყალბი ბანკნოტების რაოდენობა. მზარდი ტენდენცია სხვა უცხოური ვალუტების გაყალბების კუთხითაც. საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის კობა გონეტაძის შეფასებით კომერციულმა ბანკებმა მსესხებლების მიერ შემოსავლების დადასტურების გარეშე სესხის გაცემის მაღალი მადა გამოავლინეს. ასეთი იყო მისი პასუხი BMG-ის იმ კითხვაზე, რომლის თანახმადაც კომერციული ბანკებისათვის რეგულაციების ნაწილის 7 მაისიდან ამოქმედება მოულოდნელი აღმოჩნდა, რადგან ბანკები რეგულაციებს 2019 წლის დასაწყისში ელოდებოდნენ. სესხებლის გადახდისუნარიანობის შესწავლის გარეშე საკმაოდ გაიზარდა მათი გაცემები და ფინანსურმა ინსტიტუტებმა საკმაოდ მაღალი მადა გამოავლინეს ამის მიმართ და აქედან გამომდინარე არსებობდა იმის საშიშროება, არსებობდა იმის რისკი, რომ მანამდე სანამ რეგულაციები შევიდოდა ძალაში, ეს პორტფელი, რომელიც სევდაისევ ეს ეხება გადახდისუნარიანობის შესწავლის გარეშე გაცემულ სესხებს, საკმაოდ გაიზრდებოდა. გარდა ამისა, გუშინ ზუგდიდში ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ჩრდილოვან ბაზართან დაკავშირებითაც ისაუბრა და აღნიშნა, რომ ბაზარი ყოველთვის არსებობდა და ახლაც არსებობს. თუმცა ის არ ფიქრობს, რომ არის დიდი რისკი იმასთან დაკავშირებით, რომ სესხებზე მოთხოვნა შავ ბაზარზე გადაინაცვლებს.
ჩავი ბაზარი, ეგრეთ წოდებოდა ჩtildeოვანი ბაზარი ყოველთვის არსებობდა და რა თქმა უნდა, ეხლაც არსებობს. მაგრამ ჩვენ არ ვფიქრობთ, რომ არის ძალიან დიდი რისკი იმის, რომ მიუხედავად იმისა, რომ მოთხოვნა ასეთ ცესხებზე იქნება, ეს შავ ბაზარზე გადაინაცვლებს. ხედავთ ანალიზით იმ ინფორმაციას, რომელიც ჩვენ გვაქვს, ძირითადი ასე ვთქვათ, პრობლემური სესხები არის დაახლოებით 2500 ლარამდე გაცემული სესხები. ესე იგი, ეს არის ის სესხები, რომელიც არის გაცემული დაბალშემოსავლიან და დაბალგადახდისუნარიან მოსახლეობაზე. 2017 წლის განმავლობაში საგადახდო ბარათებით მოქალაქეებმა 19 მილიარდი ლარის ღირებულების ოპერაცია შეასრულეს, რაც 24%-ით მეტია 2016 წლის მაჩვენებელზე. ეს ინფორმაცია ეროვნული ბანკის 2017 წლის ანგარიშია გამოქვეყნებული. რაოდენობრივად 2017 წლის განმავლობაში ბარათებით 179 მილიონი ოპერაცია შესრულდა. წინა წელთან შედარებით ეს 32%-ით მეტია. თანხის 93% ქვეყნის შიგნით შესრულებულ ოპერაციებზე მოდიოდა, 7% კი, რაც მილიარდ 330 მილიონია ქვეყნის გარეთ. ქართული ბარათებით შესრულებულ ოპერაციებში კვლავ იზრდებოდა სავაჭრო მომსახურების ობიექტებში გადახდის ოპერაციების რაოდენობის წილი. ამ მაჩვენებელმა 66% შეადგინა, შესაბამისად 34% იყო ნაღდი ფულის გატანის ოპერაციების რაოდენობა. დოლარიზაცია, ინფლაციის დონე, ეკონომიკური ზრდა, ლარის კურსი, ახალი და დაგეგმილი რეგულაციები, ეს იმ თემატიკის მცირე ჩამონათვალია, რაზეც ზუგდიდში ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა გუშინ ადგილობრივ ბიზნესთან შეხვედრისას ისაუბრა. ეს შეხვედრა 2 საათი გრძელდებოდა, რომლის შემდეგაც საფინანსო სექტორის წარმომადგენლებმა კომენტარის გაკეთება მედიასთან არ ისურვეს. მაგრამ პირად საუბარში ნაწილი პასუხისმგებლიანი და კრედიტების შემოღების ახალი ჩარჩოს მომხრე აღმოჩნდა, ნაწილი კი კრიტიკულად განწყობილი. ძირითადი შეკითხვები იყო ინფლაციასთან დაკავშირებით, ზოგადად ინფლაციის თარგეთის რეჟიმთან დაკავშირებით, იყო ცურავი გაცვლითი კურსთან დაკავშირებით, იყო შეკითხვები ზრდასთან დაკავშირებით, იყო საკითხები იმ ბოლო თემასთან დაკავშირებით, რომელიც ამ დღეებში საკმაოდ აქტუალურია, პასუხისმგებლიან დაფინანსებასთან დაკავშირებით. კონსერვატორიის დარბაზში ევროპის საინვესტიციო ბანკის და საქართველოს თანამშრომლობის 10 წლის საიუბილეო კონცერტი შედგა, სადაც საჯარო და კერძო სექტორის წარმომადგენლები იყვნენ მიწვეულები. ევროპის საინვესტიციო ბანკი საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი დონორია და ის ძირითადად ინფრასტრუქტურულ პროექტებშია ჩართული და ხელს უწყობს კერძო ბიზნესის განვითარებას. ჩვენ აღვნიშნავთ 10 წლის იუბილეს მას შემდეგ, რაც საქართველოში დაიწყეთ ოპერაციების განხორციელება. ასევე ჩვენ როგორც ბანკს გვაქვს 60 წლის იუბილე. გარდა ამისა აღვნიშნავთ საქართველოს დამოუკიდებლობის 100 წლისთავს. ამიტომ დღეს მოვიწვიეთ ჩვენი მნიშვნელოვანი პარტნიორები, რათა ერთად აღვნიშნოთ ეს დღე. ევროპის საინვესტიციო ბანკი ერთ-ერთი ყველაზე დიდი დონორია საქართველოში. ამიტომ ჩვენი ურთიერთობები ძალიან მნიშვნელოვანია. ევროპის საინვესტიციო ბანკთან ჩვენ გვაკავშირებს 10 წლიანი ურთიერთობა, ძალიან წარმატებული. წელს ევროპის საინვესტიციო ბანკი დაახლოებით 250 მილიონის ინვესტიციას გამოყოფს საქართველოში ინფრასტრუქტურული პროექტების დასაფინანსებლად. ეს არის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი ჩვენს ისტორიაში. თავდაცვის სამინისტროს ატენდერო დოკუმენტაციის გამო დავების საბჭოში უჩივიან უწყების წინააღმდეგ საარჩელი კომპანია Master Sport-მა შეიტანა. საუბარია ტენდერზე, რომელთაც სამინისტრომ ჯარისათვის 25,000 მაღალყელიანი ფეხსაცმელი უნდა შეიძინოს, ჯამში 2,300,000 ლარის ღირებულებით. კომპანია Master Sports ამ ტენდერში მონაწილეობა ამერიკული ბრენდის ბელაივის წარმომადგენლის სტატუსით სურდა, თუმცა იმის გამო, რომ უწყება ფეხსაცმელს მხოლოდ პოლიურეთანის ძირით ითხოვს და რეზინის გამოყენების უფლებაც არ იძლევა, Master Sport-ი ტენდერში მონაწილეობას ვერ იღებს. კომპანიის განცხადებითვე, სწორედ რეზინის ძირიანი სამხედრო ფეხსაცმელი გამოიყენება ნატოს ჯარების მიერაც და მათთვის გაუგებარია. რატომ ამბობს თავდაცვის სამინისტრო უარს ხარისხზე? საქართველოს საჯარო სკოლების მზის ენერგიის პანელებით აღჭურვის საპილოტო პროექტის განხორციელება კი მიმდინარე წელს უნდა დაიწყოს. განათლებისა და მეცნიერების მინისტრის ინფორმაციით, პირველ ეტაპზე მთელი საქართველოს მასშტაბით 10-15 სკოლა შეირჩევა. ის ასევე ამბობს, რომ სკოლების მზის ენერგიით აღჭურვა მნიშვნელოვანია როგორც ეკოლოგიური, ისე საგანმანათლებლო კუთხით. 5
15 ტენდერი და 1 გამარჯვებული. ლენტეხის მუნიციპალიტეტის მიერ ბოლო 3 წლის განმავლობაში გამოცხადებულ ტენდერებში ყოველთვის ერთი და იგივე. ლენტეხის მერიის სამშენებლო რეგულაციების განყოფილების უფროსის დედის სახელზე დარეგისტრირებული კომპანია იმარჯვებს. ლენტეხში მერიაში არსებულ ოჯახურ ბიზნესზე გამოძიება აი ფაქტმა აწარმოა. რა დარღვევები აღმოაჩინა და რა თანხები მიიღო საჯარო მოხელის ოჯახმა ადგილობრივი ბიუჯეტიდან დეტალები ვნახოთ სიუჟეტში. ლენტეხის მუნიციპალიტეტის მიერ ბოლო 3 წლის განმავლობაში გამოცხადებულ 15 ტენდერში ლენტეხის მერიის სამშენებლო რეგულირების განყოფილების უფროსის მაიზერ ლიპარტელიანის დედა 71 წლის კლარა ონიანი იმარჯვებს. კლარა ონიანი ინდივიდუალურ მეწარმედ 2015 წლის აპრილში დარეგისტრირდა. შეპესე არქი-4 კი 2016 წლის დეკემბერში დააფუძნა. 2015 წლიდან დღემდე ონიანმა ტენდერების მეშვეობით სახელმწიფო ბიუჯეტიდან 62,417 ლარი მიიღო. აქედან 9 შემთხვევაში ლენტეხის მუნიციპალიტეტმა ონიანის კომპანიასთან ხელშეკრულება პირდაპირ წესით შერჩევის შემდეგ გააფორმა. 6 შემთხვევაში ონიანი კონკურსში მონაწილეობდა, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ მის შესასრულებელ სამუშაოს მუნიციპალიტეტის მთავრობის წარმომადგენლებისგან შექმნილი კომისია იბარებდა, რომლის წევრი თავად მაიზერ ლიპარტელიანიც იყო. ერთ-ერთი ბოლო ტენდერი, რომელიც კლარა ონიანის კომპანიამ თებერვალში მოიგო, ჯერ არ დასრულებულა. ამჟამად შეპესე არქი-4 სხვადასხვა ტიპის სამშენებლო სამუშაოებს ლენტეხსა და მის შემოგარენში ასრულებს. ერთ-ერთი მუშა აცხადებს, რომ კლარა ონიანს არ იცნობენ და სამუშაოდ ადგილზე თავად მაიზერმა მიიყვანა. ახლა შეიძლება იმას კიდევ სხვა უფროსი ხავს, არ ვიცი, მე მომიყვანა ამ კაცმა. ამ მომენტში ის არის. ხო, ამ მომენტში ჩვენი უფროსი ის არის. ხო, ანუ მოდის ყოველ დღე და ნახული. კი, მან ახლა მოგვიტანა, ცემენტია მოგვიტანა, ესა მოგვიტანა. ყველაფერს გვემსახურება რა. მიუხედავად იმისა, რომ დედის კომპანიის მიერ შესრულებული სამუშაოების ხარისხის კონტროლი შვილის სამსახურეობრივ პასუხისმგებლობაში შედის, მაიზერ ლიპარტელიანი დედის მიერ ტენდერებში გამარჯვებას ინტერესთა კონფლიქტად არ მიიჩნევს. აი გერ ცხოვრობ მე ორდაბიჩი და შეიძლება ცემენტიც არ მიქონდეს, ყოველდღე ავდივარ იმ გზაზე და მაგიდა პრობლემაა. შეიძლება ადიოდეთ, მაგრამ მუშებთან კომუნიკაცია და რომელი მუშა ნახეთ, ვისკენ ესაუბრეთ ახლა რა არის ეს? არა, მუშები არა, რა საშია, მე გეუბნებით ნებისმიერი თუ სადმე დარღვევა პრობლემა აღმოაჩინეთ. ხათ საჯარო მოხელე განყოფილების უფროსი. გავიგე, ვიცით, ყველაფერი გავიგეთ. თქვენი აზრით? არ არის. გამოცხადებული იყო ტენდერი, მიიღო ერთი კომპანიამ ტენდერში მონაწილეობა, გაიმარჯვა. მე როგორც წეგან გითხარით, ჩემს გარდა მიღება ჩაბარებაში არის 10 კაცი. ერთ-ერთი რიგითი წევრი ვარ მე მაგ. სახელმწიფო შესყიდვების შესახებ კანონის მერვე მუხლის შესყიდვებში მონაწილეან მაკონტროლებელ საჯარო მოხელეებსა და პრეტენდენტებს შორის ნათესაურ კავშირს ინტერესთა კონფლიქტად მიიჩნევს. საჯარო დაწესებულებაში ინტერესთა შეუთავსებლობისა და კორუფციის შესახებ კანონის თანახმად კი თანამდებობის პირს მისი ოჯახის წევრს უფლება არ აქვთ ეკავოთ რაიმე თანამდებობა ან ასრულებდნენ რაიმე სამუშაოს საქართველოში რეგისტრირებულ იმ საწარმოში, რომლის სამეწარმეო საქმიანობის კონტროლიც ამ თანამდებობის პირის ან მისი სამსახურის უფლებამოსილებას განეკუთვნება. მიუხედავად ამისა, ლენტეხის მერი ბადრი ლიპარტელიანი ამ შემთხვევას ინტერესთა კონფლიქტების შემცველად არ მიიჩნევს. მე მიმაჩნია რომ როგორ არის მე არ ამგონია რომ მაიზერ ლიპარტელიანი ამ საქმეში იმდენად იყოს გარეული რომ თავი მუშებმა გითხრეს რომ მოდის ყოველ დღე ცემენტები კონტროლებს ახლა ინფრასტრუქტურის წარმომადგენელია შეიძლება მისი დედის კომპანია თან მისი დედის კომპანია შეიძლება ახლა ინჟინერი კაცი არის თვითონ ხო როგორც ვთქვი დედის კომპანია როა ეს ინტერესთა კონფლიქტი არის იმ შემთხვევაში თუ მიღება ჩაბარებაზე იმას ხელი იქნება მოწერილი ნამდვილად ინტერესთა კონფლიქტია მაშინ ამ შემთხვევაში ჩვენ ვეცდებით და გვაქვს ეს იმაში რომ თვითონ იმ ობიექტზე სადაც თვითონ თუ მუშაობს იქ იმას ხელს ვერ მოაწერდნენ ნამდვილად და შემადგენლობა შეუსვით ინტერესთა კონფლიქტის გარდა პრობლემის მეორე მხარეს შესრულებული სამუშაოების ხარისხია ადგილობრივები აცხადებენ რომ გზის ნაწილზე მოხრეშვითი სამუშაოები უკვე დასრულდა თუმცა გზა მაინც ტალახიანია და ხრეშის კვალი მხოლოდ აქა-იქ ეთყობა დაუკვირდეთ ახლა ელემენტარულად ახლა ადამიანები ვართ აზრი ამას იმ ხრესის ხოჩა წაიღებს ხალი სულ მოდის საფთარზე არ შეიძლება სანიაღვრე არქივება ახსიჩაო თავად მაიზერ ლიპარტელიანი კი ირწმუნება რომ გზა ჯერ არ მოუხრეშავთ და სამუშაოებს არქი-4 რამდენიმე დღეში დაასრულებს მან კიდევ გეუბნებით შპალები ამოვსებული არ არის რაც მითითებული იყო სატენდერო დოკუმენტაციაში გეუბნებით მიმდინარეობს სამუშაო არ დასრულებულა ჯერ და რატო
საშუალებაში უნდა დავასრულოთ, მეტი აღარაფერი აღარ გვაქვს გასაკეთებელიო. თქვენ ჩამობრძანდით, ოდესაც სამუშაო დასრულდება და მიღება ჩაბარება გაკეთდება. ნუ ვერ გეტყვით ახლა რამოდენიმე დღე არის ახლა. თუ ამინდი არ შეგვიშლის ხელს. აღსანიშნავია, რომ კომპანია სამუშაოები 2018 წლის 18 მარტს უნდა დაესრულებინა, თუმცა მოგვიანებით ხელშეკრულებით გათვალისწინებული სამუშაოების შესრულების დრო ლენტეხის მუნიციპალიტეტმა 30 აპრილამდე გადაწია. დავბრუნდით ეთერში და უკვე საქმიანი დილას ბექაპაციკაძესთან ერთად გავაგრძელებთ და სტუმრებთან ერთად ძალიან საინტერესო თემით. დილა მშვიდობის RMG-ის გარშემო მიმდინარე ხმაურიანი განცხადებების და განხილვების პარალელურად შესაძლო ცვლილებებამდე კომპანიის თანამშრომლები ჩვეულ რეჟიმში მუშაობენ და სიახლეებს გვიანონსებენ. სიახლეებში, როგორც თავად ამბობენ, სამუშაო გარემოსთან ერთად განახლებული ტექნიკაც იგულისხმება. ამ დროისათვის RMG-ის ობიექტებზე, კონკრეტულად ბექთაქარის საწარმოო მოედნის ტერიტორიაზე დამონტაჟა 44 ერთეული მზის ენერგიაზე მომუშავე სანათი. თითოეულ სანათზე დამონტაჟებულია მზის ელემენტი სიმძლავრით 180 ვატი. ბექთაქარის საწარმოო მოედნის პერიმეტრი არის განათებული მზის ენერგიაზე მომუშავე სანათების ხარჯზე. თანამედროვე და ენერგოეფექტური ტექნოლოგიების დანერგვა ხდება ასევე RMG Gold-ის და RMG Copper-ის საწარმოებშიც ენერგოეფექტურობის მიმართულებით დავიწყებთ საუბარს ჩვენ სტუმრებთან ერთად. ირაკლი შატაკიშვილი, RMG-ის და ადამიანური რესურსების განვითარების დეპარტამენტის უფროსი და ლევან ასაინძე, RMG-ის მთავარი ენერგეტიკოსი არიან ჩვენთან ერთად. დილა მშვიდობის. მადლობა გადაცემაში მომბრძანებისთვის. ვისაუბრებთ ენერგოეფექტურობის განვითარების კომპანიის სიახლეებს, თუმცა დასაწყისში ბატონო ირაკლი, თქვენ მინდა გითხოთ ადამიანური რესურსების შესახებ ზოგადად სტრატეგიაზე RMG-ში, როგორ ვითარდება და სასწავლო ცენტრზე, რომელიც თქვენს ბაზაზე არის მოწყობილი, რა სიახლეები გაქვთ. უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით, ბატონო ბექა, ქალბატონო ენა, მადლობას გეტყვით სტუდიაში. მოწვევისათვის მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. როგორც მოგეხსენებათ, კომპანია RMG ასაქმებს 3000-მდე ადამიანს, აქედან პირდაპირ დასაქმებული არის 2000 ადამიანი, ანუ საშტატო ერთეულით გათვალისწინებული. და ჩვენ გადავედით განვითარებით სრულიად ახალ ეტაპზე. ეს გულისხმობს როგორც ტექნოლოგიური გადაიარაღების პროცესს, ისე ადამიანური რესურსების გაძლიერების მიმართულებას. ტექნოლოგიურ ნაწილზე ჩემი კოლეგა ბატონი ლევანი უფრო დეტალურად მოგახსენებს და მე გეტყვით ადამიანურ რესურსებს რაც შეეხება და რას გულისხმობს ეს. რამდენიმე გამოწვევასთან დაკავშირებით გავეცანი ინფორმაციას თქვენი კომპანიის შესახებ. მათ შორის იყო სტუდენტების აქტიური ჩართვა, გადაიარაღების ნაწილი, მოდი ეტაპობრივად მივყვეთ. საკმაოდ მაღალი რისკის შემცველი სამუშაო არის RMG Gold-ის სამუშაოები, რომელსაც ის აწარმოებს. ამ შემთხვევაში რა სიახლეები დაემატა, რამდენად საჭირო იყო და რას უზრუნველყოფს ეს ყველაფერი? გეტყვით ეტაპობრივად ყველაფერს გეტყვით და ამ სტუდენტურ პროგრამასაც მივალთ. რას გულისხმობს სიახლეების დანერგვა? უკვე 1 წელიწადია, 2017 წლის თებერვლიდან მოქმედებს სასწავლო ცენტრი. ეს არ არის აკრედიტირებული და სერტიფიცირებული სასწავლო ცენტრი, ეს აორგანიზებს ჩვენი თანამშრომლების გადამზადებას. როგორც გითხარით, პირდაპირ დასაქმებული ყავს 2000 თანამშრომელი. აქედან სამწუხაროდ დრო მოიტანა და მოხდა ისე, რომ ბოლო რამოდენიმე აწლეულის მანძილზე არ ხდებოდა და არ იყო პროფესიული სწავლება ისე გაძლიერებული. არადა ჩვენთან სწორედ რომ პროფესიული სასწავლებლები და ეს სპეციალობები მოითხოვება. ჩვენთან არიან სპეციალისტებად ჩამოყალიბებული ისეთი კადრები, ისეთი თანამშრომლები, რომლებიც მოვიდნენ ყოველგვარი პროფესიის გარეშე, მაგრამ ამ უზარმაზარი გამოცდილების გამო და პრაქტიკულად საქმესთან შეხებიდან გამომდინარე, ისინი დახელოვდნენ, მაგრამ მათი ცოდნა დასაბუთებული არ არის. ცოდნის აღიარებას დღევანდელი საგანმანათლებლო კანონმდებლობა არ იცნობს სამწუხაროდ, მაგრამ როგორც ვიცი, მიმდინარეობს ამაზე მუშაობა და უახლოეს მომავალში იქნება ესეც. ამიტომ ჩვენ თანამშრომლობთ სხვადასხვა საგანმანათლებლო დაწესებულებებთან, მოწინავე საგანმანათლებლო დაწესებულებებთან, უნივერსიტეტებთან, პროფესიულ კოლეჯებთან. რა მიმართულებებით ფიქრობთ, რომ იქნება სასწავლო, თქვათ, კურსები, რომც აღიარებაც? დიახ, აი გეტყვით, კონკრეტულ მაგალითებს გეტყვით. ჩვენ საზოგადოებრივ კოლეჯს სპექტრთან თანამშრომლობით შევადგინეთ, იქიდან გამომდინარე, რომ წეგან ვახსენე, რომ ცოდნის აღიარება არ არსებობს. ამიტომ შევადგინეთ მოკლევადიანი პროფესიული გადამზადების პროგრამები. ჩვენ მოწვეული ლექტორები ყავს ადგილზე, ჩვენი სასწავლო ცენტრის ბაზაზე
ტარდება ეს ლექციები, ჩამობრძანდება ეს ლექტორი, ჩვენ შევკრიბავთ ყავს თანამშრომლებისთვის ხდება ხო ამ ჩვენი თანამშრომლებისთვის, დიახ. ეს არის უსასყიდლო მათთვის, აფინანსებს ამას კომპანია საკუთარი სახსრებით. მოწვეული ლექტორები უტარებენ ჩვენს თანამშრომლებს ლექციებს და გაიცემა ამაზე დამატების შესაბამისი სერტიფიკატი. ეს ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ ჩვენი დასაქმებულები მიუხედავად იმისა, რომ ისინი არიან სხვადასხვა ასაკისა, იყვნენ გახდნენ ჩვენთვის შეუცვლელები, გახდნენ უფრო მაგარი პროფესიონალები და მოგეხსენებათ, რომ საქართველოს ბაზარი არის ძალიან გამკაცრებული არის რა და გამოწვევის წინაშე ვდგავართ, რომ ყოველდღიურად კიდევ და კიდევ უფრო მკაცრდება და ეს ადამიანები ჩვენ გვინდა რომ ჩვენთან დარჩენ, რა თქმა უნდა, მაგრამ თუ კი მოხდა ისე რომ ჩვენთან არ იქნებიან, ხვალ მათი ცოდნა იქნება დოკუმენტურად დასაბუთებული და იქნება აი სტუდენტების ნაწილზე მინდა გადავიდეთ. ადამიანები, რომელსაც პრაქტიკული ცოდნა ჰქონდათ, იმატებენ, თქვა გარკვეულწილად თეორიულ და ამავე დროს პრაქტიკულ უნარჩვევებსაც ამ გადამზადებისას. სტუდენტების ჩართულობა რამდენად შესაძლებელია, როდესაც სრულად გამოუცდელ კადრებზე ვსაუბრობთ და აი რა მასშტაბით ხდება მათი გადამზადება, ან მომზადება, ან რა სამუშაოებს თავაზობთ. იმიტომ როგორც წეგან აღნიშნეთ, საკმაოდ რთულ სამუშაოსთან გვაქვს საქმე და რისკის შემცველთან ჯანმრთელობისთვის საშიშ თქვათ საქმიანობასთან ხშირ შემთხვევაში. ამისათვის ყავს ჩვენ ძალიან ძლიერი შრომის უსაფრთხოების სამსახური და მისი უფროსი ბატონი კახაჭყონია არის თამამად ვიტყვი რომ საქართველოში დღეს არის ერთ-ერთი უძლიერესი სპეციალისტი რაც შეეხება შრომის უსაფრთხოებას და მას აქვს როგორც ადგილობრივ საწარმოებზე ჩვენს მონათესავე საწარმოებთან მუშაობის უდიდესი გამოცდილება, ასევე უცხოეთში აქვს მას განათლება მიღებული, იქ გამოცდილება მიღებული და უზიარებს მას როგორც ჩვენს თანამშრომლებს, ასევე ყველა ნებისმიერი ადამიანი. თქვენ თვითონ მიახსენეთ, რომ ეს არის მომეტებული რისკის საწარმო, აქ არის მძიმე მავნე და საშპირობებიანი სამუშაო, თუმცა ყველაფერი დაცული არის. თვითონ ბატონი კახა და მისი გუნდი, ის ძალიან ძლიერი და კომპეტენტური გუნდი უზრუნველყოფს იმას, რომ ნებისმიერი პირი, ვინც შემოვა ჩვენს ტერიტორიაზე, აბსოლუტურად გადაადგილდეს ინსტრუქტაჟი უტარდება, გადაადგილდეს უსაფრთხო. ასევე სტუდენტები, ჩვენ სტუდენტები გვაქვს მოქმედი სტაჟირების პროგრამები, გვაქვს პრაქტიკები, იმის გათვალისწინებით, რომ რა პროფესიებია ჩვენ ძირითადი მიმართულება, ჩვენი საქმიანობის სფეროდან გამომდინარე არის სამთო და გეოლოგიური სპეციალობები, ხო? დღეს ეს დარგი არის ძალიან მწირე რესურსით არსებობს რა. სტუდენტების ინტერესი არის ძალიან დაბალი. არ არის პოპულარული. სტატისტიკა რომ ნახეთ ჩვენ თანამშრომლობთ ტექნიკურ უნივერსიტეტთან, საქართველოს სახელმწიფო ტექნიკური უნივერსიტეტის სამთო გეოლოგიურ ფაკულტეტთან. სტატისტიკა რომ ნახეთ, ბაკალავრიატის სტუდენტები ძალიან ცოტა აგრძელებენ მაგისტრატურაში, იმიტომ რომ მათ სამწუხაროდ არ ქონდათ დასაქმების პერსპექტივა, მაგრამ ჩვენ ამ მიმართულებით გავუძლიერდით კონკრეტულად რა და გავაკეთეთ RMG-ის სტიპენდია შევქმნით. ამ წუთას ყავს 13 სტიპენდიანტი. და 50,000 ლარიანი ბიუჯეტი გვაქვს ერთი წლის განმავლობაში, ისინი არ იფიქრებენ არაფერზე, გარდა სწავლისა, გარდა ამ მიმართულებით გაძლიერებისა. ყავს თანამშრომლობთ ივანე ჯავახიშვილის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ზუსტი და საბუნებისმეტყველო ფაკულტეტთან, ქიმიის მიმართულებასთან. ქიმიკოსები, ქიმიის სტუდენტები, დამამთავრებლები, მესამე-4 კურსელები მოგვყავს ჩვენთან. ვატარებთ სტაჟირებას, პრაქტიკას, პრაქტიკულად ეხებიან ყველაფერს რა, ლაბორატორიაში. ჩვენთვისაც კვალიფიციური კადრების დასაქმება. კომპანია კარგია, რა თქვა, საკუთარი ადამიანური რესურსის განვითარებაზე მუშაობს ამ პერიოდში, მაგრამ ისიც უფრო კარგია ალბათ, რომ უკვე განვითარებული კადრი როცა მოდის ნასწავლი, რომელსაც თქვა ისეთი ბევრი არ ჭირდება არაფერი, დანარჩენი პრაქტიკაზე უკვე დამოკიდებული თეორიული ცოდნა მაინც რო. ბატონ ლევან, თქვენ მინდა გითხოთ, თქვენ განათლება უცხოეთში სწავლობთ და მუშაობდით, დაბრუნდით შემდეგ საქართველოში, დაბრუნება რატომ გადაწყვიტეთ და RMG-ში ასე ვთქვათ, თქვენი მოღვაწეობის გაგრძელება. მოგესალმებით. მართალია ვსწავლობდი უცხოეთში, მოღვაწეობდი, დიდი პრაქტიკა შევიძინეთ. ასე რომ ვთქვათ, გამოცდილება ყველაფერი, მაგრამ რაღაც ეტაპზე ოჯახში ვქნით, დაბრუნდი საქართველოში ისე. ოჯახური პირობების გამო, ოჯახური სიტუაციიდან გამომდინარე, ორი ბიჭი მყავს. და აქედან გამომდინარე, აქ მოვისაზრები, როგორც საქართველოში ჩემი ბავშვების გაზრდა, ჩემი ბიჭების გაზრდა, შვილების გაზრდა მიმოჩნდა, რომ მართლა სიმართლე დაბრუნდით საქართველოში. აქედან გამომდინარე, RMG-ში
როგორც მოგეხსენებათ, RMG არის საქართველოს ერთ-ერთი დიდი კომპანია, სადაც შესაძლებლობაც მეტი იგეძლება, პრაქტიკაც მეტი იგეძლება და გამოამჟღავნოს შენი თავი კიდევ უფრო მეტად შეგიძლია. და ახალი ტექნოლოგიების დანერგვაშიც უფრო წინ შეგიძლია წახვიდე და უფრო მეტი რეალიზება მოახდინო ახალი ტექნოლოგიების, რაც აი თქვენ წარმოთქვით ზეგან ბექთაქარის თემასთან დაკავშირებით. აი ეს აგვიხსენით ხა კი გავიგეთ რაღაც ნაწილი, მაგრამ რეალურად რას გულისხმობს ეს სიახლეები და რაზე გვაქვს საუბარი? ან რა მოცულობაზე არის საუბარი? მზის ელემენტი სიმძლავრედ 180 ვატი, ანუ რეალურად ეს რამდენად არის ისეთი მასშტაბის, ვთქვათ, ენერგიის წყარო, რომელთაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ მნიშვნელოვანი შეღავათი იქნება მათ შორის ტრადიციული ენერგო, ვთქვათ, რესურსების ჩანაცვლების. კი ბატონო, მოგახსენებთ. ეს არის ელემენტარულად პირველი ნაბიჯია გადადგმული პირველი ეტაპი, რომელიც მოხდა ტერიტორიის საწარმო მოედნის პერიმეტრის განათება. ბექთაქარი ახალი ტექნოლოგიებით მუშავდება, რომელსაც პრეცედენტი არ აქვს საქართველოში, კი არა, მე მგონი ამერიკაში. ამ ნაწილში თუ სხვა ყველაფერში. უახლოესი თანამედროვე ტიპის ქვესადგურია აშენებული, რომელიც ემსახურება ამ საქმეს და მიწისქვეშა სამუშაოებს უზრუნველყოფს. აქედან გამომდინარე, პირველი ნაბიჯი, რაც გადავდგით, ეს იყო მზის ელემენტებით ტერიტორიის განათება. თავიდან არის დანახარჯი, მაგრამ მომავალში უკვე შედეგი გაქვს კარგი, ეფექტიანი და ეკონომიური. ხარჯი არ არის. მეტი, ასე ვთქვათ, სიმძლავრე მიიღოთ. კი, გასაგებია. ეტაპობრივად ჩვენ გადავდივართ მაგაზე. სამიზნე რა არის? ეკონომია. სუფთა ენერგია და მაქსიმალური ვთქვათ ენერგიის მიღება რამდენი შეიძლება ამ ტერიტორიიდან და ამ ტექნოლოგიიდან გამომდინარე და იმ ვთქვათ მასალიდან გამომდინარე, რომელიც დღეს არის დამონტაჟებული, თუ ფიქრობთ რომ გაზრდით ამ ელემენტს? არა, ენერგია გაიზრდება. მოხმარებული ენერგია როგორც წარმოებაში გაიზრდება, ასე პარალელურად ჩვენ გავზრდით მზის ენერგიასაც. დავამატებთ. ახლა მე იმას არ ვიტყვი, რომ მთლიანად მთელი წარმოება გადავიდეთ მზის ენერგიაზე, ეს შეუძლებელია, მაგრამ მაქსიმალური ნაწილი დიდი წვლილი მიუძღვის მომავალში უკვე მზის ენერგიას, რაც მოემსახურება წარმოებას და რაც წარმოებისთვისაც ეფექტურია და მეორე კიდე საქართველოს შექმნილი ენერგობაზრის კრიზისი არის, დეფიციტი გვაქვს ჩვენ ელექტროენერგიაზე. ეს მეორე მხრივ ემსახურება ჩვენი მხრიდანაც გვინდა რომ ამ ენერგო ეფექტიურობით გამოვჟღავნდეთ, რომ ჩვენც ვეხმარებით და ჩვენც ნაკლებად მოვიხმართ ამ ელექტროენერგიას, რომელიც სისტემა გვაქვს. გარდა იმისა, რომ თქვათ მზის პანელები დამონტაჟდა და ის გამოიმუშავებს და ამის რესურსი თქვათ მეტი არსებობს, კიდევ რა, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიის დანერგვა შეიძლება, რომ ენერგომოხმარება კომპანიის შემცირდეს, ანუ ტექნოლოგიები, რომელიც უფრო ნაკლებ ენერგიას მოიხმარს სამუშაოს პროცესში, ანუ ამ მიმართულებით თუ მუშაობ. ეს წეგან ვილაპარაკეთ ბექთაქარზე. ახლა ვილაპარაკოთ წარმოებები, რომლებიც 40 წელია მუშაობს და პროცესშია ჩართული RMG Gold და RMG Copper. ეტაპობრივად ჩვენ შემოვიტანეთ ხა მზის ენერგიის მობილური გენერატორები, გადასატანი გენერატორებია, რომლებიც აი მაგას ტექნიკური ზედამხედველობაც ითხოვდა სანაყაროების გასანათებლად, უსაფრთხოების მიზნით. დამონტაჟდა ეს ყველაფერი, სანაყაროებზეც არის დამონტაჟებული და უკვე დაცულია ეს ნორმატიული აქტები და წესები, რასაც ტექნიკური ზედამხედველობა ჩვენ გთხოვს. მეორე ეტაპი იყო ის, რომ მთლიანად აი მე თავდაჯერებით მინდა ვთქვა, რომ მთელი წარმოების განათება არის შეცვლილი. ძველი ტიპის სანათები სულ ამოღებულია და ჩანაცვლებული არის ეკონომიური დიოდური სანათებით, რაც შესაბამისად ჩვენს ეფექტიანობაზეც მოქმედებს და ჩვენს ეკონომიკაზეც მოქმედებს. აი რა დაახლოებით ამდენ ზოგავს ელექტროენერგია. ელემენტარულად გეტყვი, თუ იყო დამონტაჟებული ახლა 700 ვატიანი, ესე ვთქვათ, დერელი სანაცვლოძახიან ან მეტალოჰალოგენური სანათი, ახლა 700 ვატიანის მაგალითად დამონტაჟებული არის 180 ვატიანი. სადაც 4-ჯერ შემცირებულია. ყველა 4-ჯერ შემცირდა სიმძლავრე. ეს პრაქტიკა და ეს მაგალითი რომ გახდეს სხვა კომპანიებისათვის კარგი მაგალითი, თუ შეგიძლიათ რომ აი რა ვთქვათ წინაპირობების გადალახვა დაგჭირდათ, რისი მოგვარება დაგჭირდათ, ან ამ ბატარეების ვთქვათ შემოტანა დამონტაჟებისათვის რა პრობლემების გადალახვა გჭირდებოდათ, რომ მოგვიყვეთ აი ეს ნაწილი, რომ თუ კი ვინმე ფიქრობს, გეგმაში აქვს და წარმოუდგენია რომ ეს ძალიან რთულია და ამიტომ ჯერ გადადებული აქვს ან გადავადებული აქვს, ვთქვათ მსგავსი პრაქტიკის გამოყენება, რა სჭირდება იმისათვის რომ გაიზიარონ და გქონდეთ ისეთი შედეგი, მათ შორის ეფექტურად ენერგოეფექტური თქვათ ნაწილი და უბრალოდ ერთი დანახარჯით მომავალში მიიღონ უფრო შედარებით იაფი ენერგია. მთავარი იყო სულ პირველად შევიძინეთ სამი ცალი. არც ახლა ცოტა სკეპტიკურად უყურებდით ყველანი ამას, რომ ახალი ტიპის სანათია ეს. ხო, არა, ნუ არ იყო აპრობირებული საქართველოში ეს პრაქტიკაში არ იყო და ძალიან ძნელი იყო თვითონ საქართველოში მისი შოვნა ხარისხიანი ნათების. ნუ სამი ცალი შევიძინეთ, ჩამოვიტანეთ, დავამონტაჟეთ, უყურეთ. გამოგვადგა.
იმუშავა, არაფერი მოვიდა დღემდე, აი მე მართლაგებულებით რა დღემდე ის დაყენებული გავიდა 5 წელი გავიდა დღას და ანათებს. თავის საქმეს ასრულებს. ამის შემდეგ დავიწყოთ უკვე ბაზრის მოკვლევა, შესწავლა იქ გამოფენებზეც ვიყავით, ხალხთანაც ჰქონდა ურთიერთობა და ჩამოყალიბდით გარკვეული ტიპის სანათებზე, რომლებიც ახლა სანათი ძალიან ბევრი ტიპის არსებობს და ძალიან ბევრი სიმძლავრის, მაგრამ ჩვენ რაღაც გარკვეული ტიპის გვინდა, იმიტომ დახურული შენობები გვაქვს, სივრცეები გვაქვს, დიდი სივრცეები გვაქვს და ეს დიდი სივრცე ასათვისებელია. ჩამოყალიბდით სანათებზე, შევარჩიეთ, ეტაპობრივად გადავედით სულთლიანად მე შემიძლია გითხრათ, მზის ენერგიაში ამ ეტაპზე გვაქვს დახარჯული სადღაც 250,000 ლარი. ედახლობთ რა ვადაჭირდება იმას, რომ პირველად ის საწყისი კაპიტალიდან მოგებაზე გადავიდეს უკვე კომპანიამ, როცა ერთი დანახარჯით, შემდეგ გადასახადის შემცირების კუთხით უკვე ფაქტობრივად მოგებას დავარქვევ, ანუ წეს აღარ ანუ 250,000 დაზოგა, თქვათ, ჩვეულებრივი ენერგიის გეტყვით ახლა მე შეკავათი მაგან მომცა 300,000 ლარი კომპანიის შეკავათი იყო ელექტროენერგიის ხარჯი 300,000 ლარი წლის განმავლობაში. ანუ ეს წელიწადში ფაქტობრივად სრულად არის დაფარული. აქ მეორე თემაც არის ეკონომიკურად, რაც უფრო დიდი გაქვს მოხმარება და უფრო სწრაფად შეცვლია ამ განათებას, უფრო მეტ ეფექტურობას მიიღებ ბოლოში, წლის ბოლოს. ახლა ერთი სანათის შეცვლა და ორი სანათის შეცვლა მაგას არაფერს არ უშუალო, მაგრამ მთლიანობაში მთელი წარმოების გადაყვანა ახალ ტიპის სანათებზე უკვე ენერგოეფექტურია. პრინციპში არემის გამოცდილება სხვასაც შეუძლია გაიზიაროს, უკვე აქვს ამ კომპანიას სანათი. ხო, იმიტომ არის საინტერესო ამ შემთხვევაში. თქვენ რჩევა გითხეთ ბატონ ლევანს თუ რას ურჩევდნენ სხვა კომპანიებს აი ამ პროცესში და მე ვითხოვდი ჩემი როგორც ადამიანური რესურსის მიმართულებიდან როგორ ხედავ ამას, რომ არ არსებობს ტექნოლოგიური გადაიარაღება თუ ამ ტექნოლოგიურ ამ დანადგარებს მომსახურე პერსონალი არ ყავს თვითონვე გაძლიერებული რა და კვალიფიკაცია ამაღლებული. ეს ერთმანეთისგან არის განუყოფელი ნაწილი რა და ბატონ ლევანს არ მომცეთ ბატონ ლევან ტყუილის უფლება და დამეთანხმება რომ მას ყავს დღეს გადამზადებული, სერტიფიცირებული უმაღლესი დონის ენერგეტიკოსთა და ელექტრიკოსთა ჯგუფი, რომელიც აი კონკრეტულად ამ ახალ დანადგარებს ემსახურება. ყველა ვინც კი ჩვენთან მუშაობს, ყველას ოფიციალურად გავლილი აქვს. ძველები ვინც პროფესიულად მოვიდნენ ენერგეტიკოსები არიან და ელექტრიკოსები იყვნენ, ისინიც კი გადამზადდნენ, იმათმაც ახლიდან გაიარეს ეს შესწავლის კურსი და ყველა არის გადამზადებული სერტიფიცირებული. ტექნოლოგიური განვითარება პრინციპში ითხოვს ადამიანის განვითარებას განათლებას. სწორედ ამიტომ დიდი სიამოვნებით გავიცნობდი უკვე მას შემდეგ, რაც თქვენ საგანმანათლებლო მიმართულება იქნება კვალიფიკაცია მიღებული და აღიარებული ნაწილი, მოვისმენდი იმ შედეგებს, როგორ გაიარეთ ეს ეტაპი. მადლობა სტუმრობისათვის, ძალიან დიდი. წარმატებას გისურვებთ ყველა მიმართულებით. ირაკლი შატაკიშვილი არემჯის ადამიანური რესურსების განვითარების დეპარტამენტის უფროსი და ლევან ასანიძე არემჯის მთავარი ენერგეტიკოსი ხსტუმრობდნენ საქმიან დილაში. ახლა ამით გრძელვადიან პროგნოზს გადავხედოთ და მცირე სარეკლამო პაუზის შემდეგ დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ორშაბათს თბილისში ნატო საქართველოს სახალხო დიპლომატიის ფორუმი გაიხსნა. ფაქტობრივად საქმიანი დილის ეთერიდან და გუშინ დასრულდა. ღონისძიებას ყველა მაღალი თანამდებობის პირი ესწრებოდა. ტრადიციულად მნიშვნელოვანი იყო ყველა ის გზავნილი, რომელიც პარტნიორი ალიანსის წარმომადგენლების მხრიდან ტრიბუნიდან თუ დახურულ კარს მიღმა გამართული შეხვედრებისას გაისმა. ყველა დეტალი რა თქმა უნდა ჩვენთვის უცნობი დარჩა, თუმცა ის რაც საჯაროდ ითქმის, ამის ყველაზე ზუსტი და სწორი ანალიზისთვის ალექსი პეტრიაშვილს უნდა მოусმინოთ. დიალოგის დაწყებამდე ეუს მიჩელის ფრაზა უნდა წავეკითხო და სწორედ ამით გავხსნი ამ შემთხვევაში ჩვენს დიალოგს. შტატები მტკიცედ უჭერს მხარს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, მიესალმება ქვეყნის ევროატლანტიკურ მისწრაფებებს, აფასებს მრავალწლიან პარტნიორობას და ქართული სამხედროების 8 წელს საერთაშორისო მშვიდობის განმტკიცებაში. ეს განცხადება ეკუთვნის შტატების საგარეო მდივნის ასისტენტს უეს მიჩელს, რომელიც ნატო საქართველოს სახალხო დიპლომატიის ფორუმზე სიტყვით გამოსვლისას გააკეთა და ფაქტობრივად ეს იყო მისი პირველი ვიზიტი ოფიციალური სხვა ქვეყანაში. მოგესალმები, ალექსი. ჩვენი პოლიტიკური მიმომხილველი დაიწყოს პრინციპში ამაზე საუბარს. ორშაბათს სტუმრით გავხსენით და ამ ორი დღის შედეგები მინდა რომ შევაჯამოთ. რუსეთზე იყო კონკრეტული და მკაფიო გზავნილები და აქცენტები, რაც ყველაზე ყურში მოსახვედრი და დასამახსოვრებელი. გასახარეთ. დილა მშვიდობის, მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. კვირა კარგად დავიწყეთ, ნამდვილად ჩვენთან ფაქტობრივად მართლაც გაიხსნა. დაუცვეთნა აღნიშნო Forbes-ის პირველი ბლოგით, წარმატებებს გისურვებ ამ ნაწილშიც. დიდი მადლობა. გავაგრძელებთ შემართებით მუშაობას. არ არის ეს მარტივი საქმე, რა თქმა უნდა. გისმენდით დილიდან და სულ ფიქრობ იმაზე, რა კარგი იქნება, რომ ჩვენი ქვეყნის საინფორმაციო საშუალებების ძირითადი თემებიც იყოს თაფლის, ღვინის, ექსპორტის, ესე ვთქვათ, ხარისხის თაობაზე საუბარი, სულ შევადაროთ ნაპაველი და ალაზნის ველი და ტურიზმში გავეჯიბროთ რაოდენობაში. იმედია ყველაფერი მაქამდეც მივა საბოლოო ჯამში კინოხელოვნებამდე, სუმომდე, ჭიდაობამდე, რაგბიმდე, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ ეტაპზე ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია უსაფრთხოების საკითხები, საერთაშორისო ჩართულობის საკითხები და ამ თვალსაზრისით უაღრესად მნიშვნელოვანი იყო უეს მიჩელის საქართველოში პირველი ვიზიტი და როგორც ოფიციალური პირის პირველი ვიზიტი, მან ღიადაც დააფიქსირა, რომ მიიღო უშუალოდ ახალი სახელმწიფო მდივნისგან დავალება მაიკ პომპეოსგან, რომ რაც შეიძლება სწრაფად გამგზავრებულიყო საქართველოში უმოკლეს პერიოდში. მნიშვნელოვანია ასევე ნიშანდობლივია, რომ ბრიუსელში ნატოს საგარეო საქმეთა მინისტრების მინისტერიალიდან ჩამოვიდა, სადაც მონაწილეობდა მაიკ პომპეო და მასთან ერთად უეს მიჩელი, რომელიც არის ევროპის და ევრაზიის საკითხებში სახელმწიფო მდივნის თანაშემწე. მან ასევე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი ჩამოიტანა საქართველოსთვის, საქართველოს ხელისუფლებისთვის, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის ადმინისტრაცია მხარს უჭერს და მოუწოდებს ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრებს, რომ ბუქარესტის სამიტის მიერ მიღებული გადაწყვეტილება საქართველოს ნატოში გაწევრიანების შესახებ იქნას აღსრულებული. ეს რა თქმა უნდა ავტომატურად არ ნიშნავს, რომ უახლოეს სამიტზე ეს აღსრულდება, მაგრამ ძალიან კარგია, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ფოკუსში არის, აქ უნდა აღვნიშნო ასევე უეს მიჩელი არის ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, მკვლევარი და საექსპერტო წრეებიდან მოსული, მას ის არის ავტორი წიგნისა ხმაურიანი საზღვარი, რომელშიც მისი მთავარი გზავნილი, ამ წიგნის მთავარი გზავნილი არის, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა უნდა შეიმუშაოს სტრატეგია რუსეთთან, ჩინეთთან და ირანთან მოსაზღვრე ყოფი მოკავშირე სახელმწიფოების მიმართ, მათ შორის ბუნებრივია მოიაზრება საქართველო, ბუნებრივია საუბარი არის ევროპაზე, აღმოსავლეთ ცენტრალურ ევროპაზე. ასევე მნიშვნელოვანი იყო, რომ მან როგორც ევროპის, ცენტრალური ევროპის, აღმოსავლეთ ევროპის ძალიან სერიოზულმა სპეციალისტმა და მწოდნემ და გამოცდილმა ადამიანმა ხაზგასმა გააკეთა იმაზე, რომ საქართველო მე ვარ ქართველი, მაშა სადამე მე ვარ ევროპელი, ეს იყო მისი ასევე ერთ-ერთი გზავნილი, რომ ევროინტეგრაციის საკითხებში ამერიკის შეერთებული შტატები სერიოზულად უჭერს მხარს საქართველოს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ სხვა მოკავშირეებთან, სხვა პარტნიორებთან, ევროპის სახელმწიფოებთან, ევროპულ
გაერთიანებასთან ამერიკის შეერთებული შტატების ისეთი ძლიერი მოკავშირის, როგორიც არის ამერიკის შეერთებული შტატები, მისი მხარდაჭერა. დაფიქსირება იმისა, რომ ის ჩავიდა საოკუპაციო ხაზთან და შეახცენა რუსეთს, ყველა სიმბოლოს აქვს თავისი დატვირთვა, რომ ჩვენ არ გვავიწყდება 2008 წელი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ცოდნი ადამიანს თითოეულ თქვენთაგანს და ჩახედულ ადამიანს გულის ტკივილი გამოუთქვამს იმასთან დაკავშირებით, რომ უკრაინის თემით იწყება საუბარი რუსეთის და პუტინის რეჟიმის ქმედებებზე, აგრესიულ ქმედებებზე. ძალიან კარგია, რომ ეხლა წამოვიდა ისევ ეს ხაზგასმა, რომ საქართველოში დაიწყო, მანამდე იყო კიბერთავდასხმა ესტონეთზე, ნატოს წევრ სახელმწიფოზე, მაგრამ საქართველოში დაიწყო რუსეთმა, პუტინის კრემლის ადმინისტრაციამ თავისი ზრახვების განხორციელება და განვითარება. ამ თვალსაზრისით უაღრესად მნიშვნელოვანი არის მართლაც ეს მიჩელის საქართველოში ვიზიტი, მე მქონდა შესაძლებლობა მასთან გასაუბრების, მთელს ბუნებრივია საიდუმლოებებს და სიურპრიზებს არ გაამხელდა და ვერ გაგვიმხელდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ის ძალიან ოპტიმისტურად არის განწყობილი უახლოესი ნატოს სამიტისთვის. კონფერენციაზეც ერთ-ერთი მთავარი სპიკერი ჩვენი სტუმარი იყო, რა თქმა უნდა, იყო საუბარი ჰიბრიდულ საფრთხეებზე, მაგრამ ასევე იყო საუბარი მომავალ ნატოს სამიტის დღის წესრიგზე, სადაც ყურადღება და მნიშვნელოვანი ადგილი დაეთმო შავ ზღვაზე უსაფრთხოების გამტკიცებას. ჩვენი ინტერესი არის, რომ შეძლების და გვარად მაქსიმალურად ხელშესახებად იყოს მიღწეული საქართველოს ჩართულობა აი ამ შავი ზღვის უსაფრთხოების გამტკიცებაში. რუმინეთში არის უკვე კონტინგენტი, ბულგარეთში არის საერთაშორისო კონტინგენტი და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ეს ასე ვთქვათ, როგორც გვაქვს წანიში ნატოს საქართველოს ერთობლივი საწნული ცენტრი, ასეთი ტიპის მუდმივ ყოფნას მივახციოთ ჩვენს შავი ზღვის სანაპიროზე. პრინციპში დასაწყისში რო გადავიდეთ, ანა ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანი არის, როდესაც გავსი შეხვედრები იმართება თბილისში, თან იმ ფონზე, როდესაც NDI-ის ბოლო კვლევები გამოქვეყნდა, სადაც ნატოს მომხრეთა რიცხვი ოდნავ გაზრდილი არის და უფრო კარგი არის ის, რომ ნატოში ინტეგრაციის მოწინააღმდეგე რიცხვი არის დაახლოებით 5%-იანი კლება გვხვდება. ეს გავსი შეხვედრები უწყობს თუ არა, ასე ვთქვათ, საზოგადოებაშიც ხელს იმას. უაღრესად მნიშვნელოვანია, ზაზა, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი რომ ამ საკითხს ესე ვთქვათ, ამ ღონისძიებას დაუბრუნდით. მადლობა მინდა გადაუხადო ორგანიზატორებს, არაჩვეულებრივ გუნდს, ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრს, ნინო ბოლქვაძის ხელმძღვანელობით და ამ იდეის სულის ჩამდგმელებს მესამეჯერ ტარდება უკვე საქართველოში, ასე რომ მადლობას ვუხდით ჩემს კოლეგა დიპლომატებს, მოქმედელჩებს თუ მომავალ ელჩებს, რომლებმაც ძალისხმევა არ დაიშურეს იმისათვის, რომ ნატოს საქართველოს სახალხო დიპლომატიის ფორუმი ჩატარდა უკვე მესამედ საქართველოში და ასეთი მაღალი დონის წარმომადგენლობა არის უაღრესად მნიშვნელოვანია. ბუნებრივია ამ ფორუმებით არ უნდა შემოიფარგლოს. კიდევ და კიდევ ერთხელ ხაზგასმით მინდა აღვნიშნო, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის მუშაობა ადგილზე, მარტო ნატოს საინფორმაციო ცენტრი ვერაფერს გახდება. ეს არის ყველა საერთო საქმე, ეს არის დიპლომატების, ჟურნალისტების, მინისტრების, მთავრობის წევრების ყველა საერთო საქმე, რომ ცნობადობა, ცნობიერება, აი ზუსტად პროპაგანდის, რუსული პროპაგანდის წინააღმდეგ ამ საქმიანობის, ესე ვთქვათ, საპირისპირო სიმართლის თქმა, რა არის რეალურად, რა სიკეთეების მომტანი არის ევროკავშირი, თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება და ნატოში გაწევრიანება და სტაბილურობა. იქ იყო ძალიან ბევრი საუბარი ჰიბრიდულ საფრთხეებზე, საინფორმაციო ომზე, რომელსაც აწარმოებს რუსეთი, მისი საშუალებები და ოფიციალური პირები, საგარეო საქმეთა სამინისტრო და მისი სპეციალური წარმომადგენლის განცხადებები რასპუტინის მკვლელობაზე და დიდი ბრიტანეთის მონაწილეობაზე ყველა რუსეთის უბედურებაში, ესე იგი გრომიკოს და კოსიგინის დროინდელ და სუსლოვის საუკეთესო ტრადიციების თანამედროვე გამგზელებლებში შეიძლება. მაგრამ ეს მოქმედებს კონკრეტულ მოქალაქეებზე, კონკრეტულ მოსახლეობაზე. ძალიან მნიშვნელოვანია ამ თვალსაზრისით
რომ იყოს ეს საქმიანობა კიდევ უფრო მეტად აქტივიზირებული. ეხლა პომპეოს იმ განცხადებებზე მინდა გადავიდეთ, რომელიც უშუალოდ მისი ავტორობით გავრცელდა და ამ შემთხვევაში უკვე ისრაელთან დაკავშირებით გამოხმაურება იყო ნეთანიაჰუს განცხადების ნაწილში. რა გზავნილები მიიღო რეალურად ირანმა ამ ყველაფრიდან ცალკე პომპეოს, ცალკე ნეთანიაჰუს განცხადება? ცალკე მერკელი პირიქით იქ ამერიკაში მერკელისთვის რამ გაუქმებისკენ იყო მომართული. მერკელისთვის ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანა რა თქმა უნდა იყო ფოლადის და ალუმინის ტარიფების გადავადება, რაში გაიცვალა ამას ცოტა ხანში ჩვენ რეალობა დაგვანახებს. ისრაელის პრემიერ-მინისტრის გუშინდელი პრესკონფერენცია იყო ყველა ესე ვთქვათ headline-ის მომხსნელი. მე უბრალოდ როგორც ძველი წყალბურთელი ამას დავარქმევ რომ გათამაშდა რასპასი, ანუ ბურთის მიწოდება ერთმანეთსაცვი და ემზადები იმისათვის, როდესაც კარგად უნდა დაარტყა კარში. დიდმა ბრიტანეთმაც ამერიკის შეერთებულ შტატებშიც ყველა ცნობილმა გავლენიანმა ექსპერტმა დააფიქსირა და არც ამერიკის შეერთებულ შტატების ადმინისტრაციას უარ უყვია ეს, რომ ეს ინფორმაცია ცნობილი იყო ორშაბათ დილას არ შეპარულა მოსაადი ირანის საცავებში, 9 ტონა მასალები არის მოპარული, ძალიან მნიშვნელოვანი. არის აზრთა სხვადასხვაობა იმასთან დაკავშირებით თუ რა ხარისხის დამამტკიცებელი საბუთებია იმისა, რომ ეხლა არ ღვევს კონკრეტულად ირანი. ის რომ რაღაცებს იქ ხო ამ ტერმინს ვიხმართ, ეს ყველასთვის ცნობილია. უბრალოდ აი იმის მერე რაც შეთანხმებას ხელი მოეწერა, რამდენად რეალურად ეხლა ხდება ამის დარღვევა, ხო? პლუს ამას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან კარგია, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ტრამპის ადმინისტრაცია ითხოვს დამატებითი უსაფრთხოების გარანტიებს იმაზე, რომ ბალისტიკური შეიარაღების გამოსთაზე თქვას უარი ირანმა და ასევე უარი თქვას ესე ვთქვათ მხარდაჭერაზე იმ ორგანიზაციების, რომლებიც სერიოზულ შფოთს და ესე ვთქვათ არეულობას ქმნიან დესტაბილიზაციას შუა აღმოსავლეთში და აღმოსავლეთში ზოგადად. ამასთან დაკავშირებით არის ერთი ესეთი მნიშვნელოვანი ნიუანსი და თარიღი 12 მაისს გადის ვადა იმ 6-ხრივი შეთანხმების თანახმად არის შემდეგი თარიღი დედლაინი, როდესაც შეთანხმების და მიხედვით სახელმწიფოებს შეუძლიათ გამოაცხადონ, რომ ირანი არ ღვევს ამ საერთაშორისო შეთანხმებით აღებულ ვალდებულებებს და განახლდება სანქციები ირანთან მიმართებაში. ნიგერიის პრეზიდენტთან გაკეთებულ ორგანიზებულ პრესკონფერენციაზე დონალდ ტრამპმა მიიღო ეს პასი ისრაელის პრემიერ-მინისტრისგან და თქვა, რომ ესე ვთქვათ, კი ჩვენთვის ცნობილია, რომ ირანი არ ღვევს, ამაზე საუბრობდით, მაგრამ საბოლოო სიტყვა, ცეფე სიტყვა 12 მაისთან დაკავშირებით, რომ ის აუცილებლად გამოვა ამ შეთანხმებიდან მას ჯერ მაინც არ გაუკეთებია, არ უთქვამს, თუმცა შეფასებები არის ესეთი, რომ უფრო იხრება ექსპერტული სამყაროც ოფიციოზიც, იგივე სახელმწიფო მდივანიც და არა მხოლოდ, რომ მაღალი ალბათობით დონალდ ტრამპი დატოვებს ამ შეთანხმებას. მისი კრიტიკოსების და ესე ვთქვათ დემოკრატიული ფრთიდან განსაკუთრებით ექსპერტების შეფასება არის ის, რომ ყველაზე მისი მთავარი სანერვიულო ის არის, რომ ის არ იყო ამ შეთანხმების ინიციატორი და ავტორი, თუმცა ყველა ამბობს, რომ ეს შეთანხმება თავისთავად დიპლომატია არის კომპრომისების მიღწევის ხელოვნება და ეს შეთანხმება თავისთავად არის კარგი. ეს არ არის ცუდი შეთანხმება, თუმცა არ გულისხმობდა იმ პრობლემების მოგვარებას, რომელზეც ეხლა ხაზს უსვამს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი. და ქრონომეტრში რომ ჩავატიოთ, აუცილებლად რეგიონულ ნაწილსაც უნდა შევახოთ. მოკლედ, იმის ფონზე რაც ხდებოდა რამდენიმე დღის წინ ჩვენ სამეზობლოში, ერდოღანებაც გადაწყვიტა, რომ საარჩევნო კამპანია დაიწყოს და გააქტიურდეს. ეს არის თუ არა ტალღის ნაწილი, რომელზეც საუბრობდნენ ექსპერტები, რომ ზოგადად საპროტესტო ტალღები ვრცელდება ხოლმე მე სხვა ქვეყნებშიც და მან გადაიზღვია თავი.
სხვა ტალღას განცილებით უფრო დაბალი ძალა აქვს, ნაკლები ძალა აქვს, არ შევეხები ახლა ამ რეგიონულ სამეზობლო ტალღას, მაგრამ როგორც ბლოგში მაქვს ხაზგასმული, ყველას თავის დღის წესრიგი აქვს. ერდოღანს აქვს თავისი ამოცანა, გასული წლის აპრილში რეფერენდუმი არც თუ ისე მყარად 51%-ით მოახერხეს, რომ მიიღოთ ის ცვლილებები საკონსტიტუციო, რაც აძლიერებს პრეზიდენტის უფლებამოსილებას. ან ურბანულ ნაწილებში წააგო და ყველაზე დიდ ქალაქებში რაც თავის ტკივილი. და მას აქვს ძალიან, ესე ვთქვათ, შემჭიდროებული ვადები. სხვა ფაქტორების გათვალისწინებითაც ასევე ეკონომიკურად დღეს თურქეთი კარგად გამოიყურება, მაგრამ ექსპერტები ამბობენ, რომ სირთულეები არა 2-3 თვიან, მაგრამ უახლოესი პერიოდის 2019 წლისთვის, როდესაც უწევდა არჩევნები, შეიძლება იყოს ძალიან აღრმავებული და ეკონომიკურ ცალკეული ექსპერტები კოლაფსზეც კი საუბრობენ, ამიტომ ერდოღანს სჭირდება, რომ ეხლა სწრაფად 2 თვეში, სანამ არის კიდე ეს ეკონომიკური, ესე ვთქვათ, აქტივობა და სიცოცხლე დაფიქსირებული და შენარჩუნებული მიაღწიოს. პლუს ამას მნიშვნელოვანია, რომ ოპოზიცია არის ძალიან ფრაქციონირებული, ანუ დაქსაქსული არის მისი ძირითადი ოპონენტები, ერთმანეთში ვერ ახერხებენ შეთანხმებას, რაც მას უქმნის სირთულებს დასასრულს. პოზიტიურ ნოტაზე მინდა დავასრულო, ერდოღანს ჰქონდა ვიზიტი უზბეკეთში, ძალიან საინტერესო იყო თავისი ეკონომიკური თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ ვიზიტის მცდელობისას უცებ ყველასთვის მოულოდნელად მან მაგალითი კარგი თანამშრომლობის, კარგი ურთიერთობის, როგორც მაგალითი მოიყვანა შოთა და არჩი არველაძეები და მოუხმო მათ ტრიბუნასთან მადლობა გადაუხადა ამასთან დაკავშირებით. გელა ჩარკვიანს აქვს ძალიან კარგად აღწერილი მისი შეხვედრა, შევარნაძის შეხვედრა და წესრებოდა თურქეთის ენერგეტიკის მინისტრთან ურთულეს პერიოდში ბისეკის ფარგლებში ხდება ეს შეხვედრა, როდესაც ჩვენ გვჭირდება ელექტროენერგია, გვჭირდება ბევრი რაღაცა დახმარება და ამ დროს ეს ენერგეტიკის მინისტრი ყოფილა თურმე ტრაბზონსპორის გულშემატკივარი და მან უთხრა, რომ ყველაფერს გავაკეთებთ, ოღონდ ერთი პირობით უნდა დაგვიბრუნოთ შოთა და არჩილ არველაძეებიო. ნუ შევარნაძეს იუმორი ყველასთვის ცნობილი იყო და შოთა და არჩილზე ვერაფერს გეტყვით, მაგრამ მე და გელამ ზათავართ, ეხლავე წამოვიდეთ და ვითამაშოთ თქვენთან როგორთია და რა თქმა უნდა ყველაფერი შედეგით დიპლომატიაში იუმორს თავისი მნიშვნელობა აქვს ყოველთვის. ეს ალექსი პეტრიაშვილი იყო, BMG-ის პოლიტიკური მიმომხილველი, ძალიან საინტერესო თემებით. დღეს მე და ბექას გაგვიცდა სპორტის რუბრიკა და რაღაც კუთხით დავაკომპენსირეთ. მე მიხარ რომ გვერდს მივშვენე. არასტანდარტული ნაწილი შევავსეთ, ასე ვთქვათ, საერთოდ. მადლობა თქვენს იმისათვის, რომ იყავით ამ რუბრიკის მონაწილე. ფეხბურთს ამხელა მნიშვნელობა აქვს დიპლომატიაში, ამას ისე საინტერესო თემაა და შეგვიძლია სპორტის რუბრიკაში ამაზე დღეს არა, დღეს არ საუბრობთ ქრონომეტრაჟი არ გვაძლევს. დღეს ეხა რეკლამის დრო არის, რამდენიმე წუთში დაგებინოთ რეკლამის დროს გთავთ თემას, რომ ვისაუბროთ ფეხბურთზე. რეკლამა საქმიანი ეთერში. ვინ იკისრებს კომერციული ატაშეს ვალდებულებებს? პირველად ჯერ არ ვიცით. 15 აპრილს განცხადების მიღება ეკონომიკის სამინისტროში დასრულდა. ვინ შეარჩიეს უცნობია, მოლოდინი საკმაოდ დიდია და ამ პასუხისმგებლობიდან გამომდინარე ეკონომიკის მინისტრი ამბობს, რომ თავადაც ძალიან უნდათ, რომ კომერციული ატაშების საუკეთესო კადრებით დაკომპლექტდეს. კომერციული ატაშების ინსტიტუტზე ვრცელი რეპორტაჟი დაიწერა, მათ შორის Forbes Georgia-ს აპრილის ნომერში, სათაურით იყიდება საქართველო, რომელიც მე ძალიან მომწონს, ოღონდ პირდაპირ მნიშვნელობით ნუ გაიგებთ. და ახალ მასალის ავტორი თელერ გელანტია მოგვიერთდება სტუმართან ერთად. დღეს მას მივიღებთ ვერა ქობალიას, რომელიც ვერა კონსალტინგის დამფუძნებელი არის და ეკონომიკის ყოფილი მინისტრი. მოგესალმებით, მიხარია რომ ხართ ჩვენთან სტუდიაში. გვეთ გარე ჩართვების შემდეგ. მოგესალმებით. დილამშვიდობის, პირდაპირ გაგებითაც პრინციპში ცუდი არ არის საქართველოს გაყიდვა, გულისხმობ იმ პოტენციალის, იმ რესურსების, რაც ქვეყანაში გააჩნიათ. კომერციული ატაშეების მთავარი მიზანიც ამ სტატიაში ვრცლად დავწერეთ და ვისაუბრეთ, არის სწორედ ორი ძირითადი მისია აქვთ მათ, ეს არის ინვესტიციების მოზიდვა და ექსპორტის ხელშეწყობა. პირველ რიგში მათი ამოცანებიდან გამომდინარე ქვეყანა უნდა გავყიდოთ, ასე ვთქვათ, 6 ქვეყანაში, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები, გერმანია, მეზობელი
ისრაელი, თურქეთი, დიდი ბრიტანეთი, ჩინეთი და არაბთა გაერთიანებული საემიროები. როგორც უკვე აღნიშნეთ, ჯერ არ ვიცით, ვინ დაიკავებს კომერციული ატაშეების პოსტს, ვინ გაყიდის საქართველოს აი ამ ქვეყნებში, მაგრამ როგორც ერთ-ერთი მთავარი კითხვა, რაც მქონდა ამ სტატიაზე მუშაობის დროს, ის იყო, როგორ გაიზომება ამ ინსტიტუტის ეფექტიანობა, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად რაღაც ვიგონებთ ახალ ინსტიტუტებს, ან გადმოგვაქვს სხვა ქვეყნიდან, მაგრამ მე რჩება რაღაც ბიუროკრატიული რგოლები, რომელთა ძირითადი ფუნქცია არის მარტო გაცნობითი ხასიათის შეხვედრები ან რაღაც წერილების გაცვლა, დიახ, ან მთავარი არის ეფექტიანობა. სწორედ ამაზე გავამახვილეთ ფორბს ჯორჯიაშიც ყურადღება და პირველი კითხვით ქალბატონ ერასთან გადმოვალ სწორედ ამ კითხვით. პირველ რიგში რო შევაფასოთ, როგორ იმუშავებს ეს ქვეყანა, ეს ქვეყნის ეს თქვა ატაშეები საზღვარგარეთ და ასევე როგორ ეს საერთაშორისო გამოცდილება, როცა ჩაგწერეთ, მე მახსოვს ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ ჰონკონგის მოდელი მოგწონთ ასე თქვა ყველაზე კარგად რა ვუხსნათ ჩვენს მაყურებლებსაც რას გულისხმობს ეს მოდელი. პირველ რიგში მივესალმებით თქვენ მაყურებელს და მინდა გითხრათ რომ ეს პროექტი რა თქმა უნდა როგორც გახსოვს თელარა კიდევ 2011 წელს დაისახა იდეა თვითონ და შემდგომ გადაწყვეტილება იყო მიღებული რომ შეიძლება ამის რესურსი ახლა ქვეყანას არ აქვს და ჯობია თვითონ საელჩოებმა მიხედონ ამ საკითხს. ბევრი შეკითხვა იყო როგორ უნდა აირჩიოს ის ქვეყნები სადაც გაიგზავნება ასეთი ეკონომიკური ატაშეები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია მათი სამსახური შემდგომ როგორ შეიფასება რა კრიტერიუმით. ანუ არის ესეთი KPI, რასაც ქვია, ანუ რითი ფასდება ნებისმიერი თანამშრომელის საქმიანობა, მათ შორის მათი. დიახ, და რაც შეეხება სხვა ქვეყნების გამოცდილებას, მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში უნდა შევხედოთ სხვა მცირე ქვეყნებს და ეს შეიძლება იყოს სინგაპური, ეს შეიძლება იყოს ჰონკონგი არ არის ქვეყანა, მაგრამ საკმაოდ დამოკიდებლად დიახ ამ ინვესტიციებს იზიდავს და მაგათ გამოცდილება რას გვაჩვენებს, რომ მათ არ აქვს საშუალება, რომ ესე ვთქვათ, ინდივიდუალური ეკონომიკური ატაშეები გააგზავნონ, ან კონტროლი განახსახონ თუ როგორ შემოვა ინვესტიცია ზუსტად ამ ადამიანის საქმიანობის გამო, არამედ აცხადებენ ტენდერს კომპანიებზე, ეს შეიძლება იყოს საერთაშორისო მსხვილი კომპანია, როგორც McKinsey ან Deloitte, იმ ქვეყანაში სადაც ინტერესი აქვს და შემდგომ ის კომპანია სთავაზობს რაღაცა კონკრეტულ გეგმას და სთავაზობს კონკრეტულად რამდენ კომპანიას შემოიყვანს ქვეყანაში, ის შემდგომ ფასდება წლის ბოლოს და ჰონკონგის მაგალითში, იმიტომ რომ ინტერესი ჰქონდათ და მე თანამშრომლობდი მათთან საქართველოში და საქართველოდან ინვესტიციების მოზიდვა ჰონკონგში. ჰქონდათ ესეთი გეგმა, რომ კონკრეტულად გაწერილი ჰქონდათ 9 კომპანია, ამ 9 კომპანიიდან რამდენი იქნება სერვისის სფეროში, რამდენი იქნება ვთქვათ სხვა სფეროებში და კონკრეტულად სერვისში შეიძლება ყოფილიყო ფინანსური სამსახური ან სხვა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია როგორ შეიფასება და თუ გვექნება ჩვენ ვწლომა ამ ინფორმაციის. ჩვენ როგორც უკვე ვიცით, აშკარად სხვა მოდელი წავიდა საქართველოს მთავრობა აქედან ვაპირებთ, რომ გავგზავნოთ ატაშეები. როგორ ფიქრობთ, რამდენად ადვილი იქნება საქართველოსდან გაგზავნილი მოქალაქეებისთვის, რაც არ უნდა კომპეტენტური იყვნენ ეს კადრები, თუმცა ჩვენ არ ვიცით პრინციპში კონკურსის შედეგები, შეიძლება საზღვარგარეთაც არიან ჩვენი თანამოქალაქეები, თუმცა არ მაქვს ინფორმაცია, რამდენად იყო ეს საერთაშორისო კონკურსი. რამდენად მარტივი იქნება მან თუნდაც ავიღოთ ამერიკის შეერთებულ შტატებში ან ჩინეთი, რომელიც უზარმაზარია, რომ იქ ეფექტიანად იმუშაონ და ეს არ დარჩეს მხოლოდ შეხვედრისთვის და მხოლოდ არ მიიღონ ინფორმაცია საქართველოსზე. ალბათ ამ შემთხვევაში რადგან გადაწყვეტილება უკვე მიღებულია, უნდა იყოს რაღაც კონკრეტული სექტორი არჩეული, რომელზეც ისინი იმუშავებენ და ალბათ კიდევ სუბსექტორი, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ ძალიან რთული იქნება, ვთქვათ, იგივე ამერიკა ავიღოთ მასშტაბისგან გამომდინარე ერთმა ადამიანმა რამე კონკრეტული შედეგი დადოს წლის ბოლოს. ამიტომ ალბათ ამ ადამიანს უნდა კონდეს, ვთქვათ, ავიღოთ იგივე აი ძალიან ბევრი საუბარი მიდის ახლა კრიპტოვალუტებზე და ამ სფეროზე და საქართველოს რაღაც მეორე ადგილი უკავია მსოფლიოში ჩინეთის შემდგომ. ანუ არის რაღაცა სფეროები, რომელშიც მართლა წამყვანი ლიდერები ვართ ჩვენ და ვთქვათ, რომ აი თქვენ იმუშავებთ ამ სფეროზე, თქვენ შეიფასებით წლის ბოლოს და ეს იქნება საჯარო შეფასება. საჯაროს გულისხმობ, რომ ნებისმიერ ადამიანს ექვთება წმომა და ეს შეიძლება იყოს ამ ინფორმაციისთვის და ეს შეიძლება იყოს
აი ვთქვათ ამერიკული საბჭო ან რომელიმე სხვა გულწრფელ საქართველოში რომელიც ბიზნეს საბჭოდია და მათთან ერთად განიხილოს ეს საკითხი. ისევე ჩვენ თურქეთზე როდესაც ვსაუბრობთ ან სხვა ქვეყნებზე კონკრეტულად რისი მიღწევა შეიძლება ეს ყველაფერი წინასწარ უნდა იყოს გაწერილი სანამ ეს ადამიანი წავა. დიახ, მაგრამ რამდენად მნიშვნელოვანია სწორი მოლოდინების გაჩენა თავად ამ ინსტიტუტის მიმართ. რო ვთქვათ, რომ წავლენ და რაღაც მილიარდებს შემოიტანენ ქვეყანაში, ეს ალბათ არასწორი მოლოდინები იქნება. და საელჩოებთან კომუნიკაციაც მათი რამდენად მნიშვნელოვანია, ვინ უნდა იყვნენ რეალურად ეს ეკონომიკო ჯერ არ ვიცით ხომ, შერჩევის პროცედურა დაწყებულია და კონკურსი დამთავრებული, მაგრამ უნდა იყვნენ ეკონომისტები, დიპლომატები, ორივე ერთად, თუ აი რამდენად მნიშვნელოვანია თავად იმ ქვეყნებში საელჩოებთან საკონსულტაციო კომუნიკაციის არსებობა და კარგი მოდელის შერჩევა, რომ მაქსიმალურად მეტად და კარგად შეასრულონ მათზე დაკისრებული მოვალეობა. და ერთს დავამატებდი კიდე თვითონ საელჩოების როლი და ელჩების მნიშვნელობაზე რა სიტყვით. სხვათა შორის Forbes-ისთვის როცა ვწერდი რეპორტაჟს, ჩავწერეთ ყოფილი ელჩი და ამჟამად საქართველოს ევროპის ბიზნეს საბჭოს ხელმძღვანელი ზაზა ჭუმბურიძე, ზვია ჭუმბურიძე, რომელიც ამბობს, რომ ფაქტობრივად თუ ელჩმა არ გაუმაგრა ზურგი ატაშეს, ის ვერ იმუშავებს იქ. აი რამდენ მნიშვნელოვანია ეს ეფექტიანი კოორდინაცია მათ შორის ატაშეებსა და საელჩოს შორის. კოორდინაცია ძალიან მნიშვნელოვანია და მნიშვნელოვანია ვის დაქვემდებარებაში იქნება ეს ადამიანი. ჩემთვის ცოტა გაურკვეველია ეს იქნება კონკრეტულად სამინისტროს ქვეშ, ორ საელჩოს ქვეშ. ესე ბიუროკრატიულად, რადგან როდესაც ეს ადამიანი არის თქვა თუნდაც ამერიკაში ან თურქეთში, მე ვერ წარმომიდგენია მინისტრს კონდეს ყოველდღიური ან თუნდაც ყოველკვირეული ურთიერთობა ამ ადამიანთან, იმიტომ რომ მილიონი სხვა საქმე შეიძლება კონდეს. ამიტომ სავარაუდოდ უნდა ბევრად უფრო ახლო ურთიერთობა კონდეს ელჩთან და საელჩოსთან. საელჩოში განთავსდებიან, თუმცა თქვა ადმინისტრაციული დაქვემდებარება, როგორც კანონში არის გაწერილი ექნებათ ეკონომიკის სამინისტროში, მინისტრის მიმართ, ხო, ოპერატიული დაქვემდებარება, ეს თქვა საგარეო საქმეთა სამინისტრო. აი, მინდა როგორც მაგალითი გითხრათ, რომ აი ყველა იმ ქვეყანაში, სადაც მე მუშაობდი, თუნდაც ინდონეზია იყოს, ყაზახეთი ან სხვა, ცით გაწერა პროექტის ძალიან მარტივია, მაგრამ რაც მნიშვნელოვანია, შემდეგ იმპლემენტაციის ეტაპზე როგორ მოხდება ეს ყველაფერი. და თუ ჩვენ არ გვექნება კონკრეტულად გაწერილი ნაბიჯ-ნაბიჯ რა უნდა გააკეთოს ამ ადამიანმა, ვის უნდა დაექვემდებაროს, კონკრეტულად რა სახის ინვესტიცია უნდა შემოიყვანოს ან რა ტიპის კომპანიები, ეს ყველაფერი იქნება მხოლოდ პრეზენტაციების დონეზე დარჩენილი. თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, მნიშვნელოვანია თუ არა სტატუსი, ანუ ინვესტორებისთვის არის თუ მნიშვნელოვანი სტატუსი, ვის ესაუბრებიან. ეკონომიკური ატაში გასაგებია, მისაღებია თუ არა მათთვის კომუნიკაცია ეკონომიკურ ატაშესთან. ნუ ელჩი, ასე ვთქვათ, არის სტატუსი, რომელიც აქვს ქვეყანაში სხვა ქვეყნის წარმომადგენელს, მაგრამ აი ეკონომიკური ატაშის სტატუსი როგორ უნდა განისაზღვრებოდეს? დიახ, რა თქმა უნდა, არის და ეს არ არის ახალი მოგონილი თანამდებობა, ეს არსებობს როგორც ამერიკაში, ბრიტანეთში და სხვა საელჩოებში ესეთი სტატუსი და ამიტომ მისაღებია და ყველა ქვეყანაში იციან. თუნდაც რა თქმა უნდა, უკვე ამ ადამიანს გააჩნია ასევე რამდენად ერკვევა იმ თუ ამ სფეროში, რამდენად თუნდაც ენობრივი საშუალება რამდენად აქვს ახსნას ის რაც საჭიროა და ასე შემდეგ. ამიტომ ვამბობ, რომ ცოტა ჩემთვის მიუღებელია, რომ ეს დახურული იყო ამ ადამიანების არჩევა. კიდევ ერთი რომ დავამატოთ, წარმოიდგინეთ თქვენ ეს კონკრეტული ადამიანი, რომელიც მანდ მიდის. აი მე მაგალითად შეკითხვა მაქვს, რა ხელფასი ექნება ამ ადამიანს, იმიტომ რომ თუ დაბალი ხელფასი აქვს, როგორ წარმოგიდგენიათ, რომ ეს ადამიანი მხოლოდ სრულად დროს დახარჯავს მხოლოდ ამ სფეროსთვის და ამ ინვესტიციების მოზიდისთვის და არა ინდივიდუალურად თავისი საქმიანობისთვის. ანუ რამდენად ეს იქნება გაწერილი, აქვს დრო იმისთვის, რომ ინდივიდუალურად კიდევ რაღაც დამატებითი შემოსავალი მოიპოვოს, თუ არა. ხო, ჯერჯერობით არც ეს არის ცნობილი, თქო, ანაზღაურება რამდენი იქნება, არც ის ინფორმაცია, თქო, ოჯახი თუ გადავა კომერციული ატაშე და ბუნებრივია სავარაუდოდ ასე იქნება, იქ საცხოვრებლად რა თანხას მიიღებს სახელმწიფო. და რა თქმა უნდა, ფინანსური კომპონენტი მნიშვნელოვანია. კი, და რა თქმა უნდა, ასევე, როდესაც სხვა ქვეყნების მაგალითს შევხედავთ, თუნდაც ჰონკონგზე როცა ვსაუბრობდი, მათ აქვს ძალიან დიდი ბიუჯეტი ამ ეკონომიკური ატაშეების ან კომპანიებისთვის, რათა დაპატიჟონ სტუმრები ვახშმებზე, წაიყვანონ თუნდაც ტურისტულად დაათვალიერებინოთ ადგილები და ეს ბიუჯეტი ბევრად უფრო დიდია იმ კომპანიების, ასე ვთქვათ, სრულ ბიუჯეტში, ვიდრე რამე
ამას სხვა. იმიტომ რომ ჩვენ გვესმის, როდესაც კერძო სექტორში ვარ, კერძო სექტორიც პატიჟებს ვახშმებზე და აჩვენებს ქვეყანას, რაც შეიძლება უფრო პოზიტიური, ასე ვთქვათ, ჭრილში. რამდენად შეიძლება იყოს 100%-ით დაცლილი პოლიტიკური კომპონენტისგან ეკონომიკური ატაშეს საქმიანობა, იმიტომ რომ მათ შორის აქ, როდესაც დაიწყო ამ საკითხზე საუბარი, აღინიშნა, რომ ისინი არ იქნებიან პოლიტიკური, ვთქვათ, დატვირთვის მატარებლები, მაგრამ ამავე დროს, როდესაც ეკონომიკაზე ვსაუბრობთ, იგივე პოლიტიკა ამ მიმართულებით არის მნიშვნელოვანი. რამდენად შესაძლებელია, რომ 100%-ით იყვნენ მხოლოდ ამ შემთხვევაში გამყიდველები კონკრეტული მომსახურების, კონკრეტული შესაძლებლობის თუ იმ რეალურად პლატფორმის, სადაც ინვესტირება შეიძლება განხორციელდეს საერთაშორისო ინვესტორების მხრიდან. ისევე როგორც ჩვენ მე არ მგონია რომ ეს ადამიანი შეძლებს გაყოს ინდივიდუალური ინტერესები და სახელმწიფო ინტერესები, ასევე წარმოუდგენელია ჩვენ მოველოდოთ რომ პოლიტიკური ინტერესები გვერდზე იქნება გაწეული, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში დაექვემდებარება სამინისტროს და თუნდაც საელჩოს, რომელიც არ უნდა იყოს პოლიტიკური განწყობილი, ასე ვთქვათ, კონკრეტული პარტიისთვის, მაგრამ ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ და ამას ვერ ავერიდებით. და კიდევ ერთი კითხვა, ვერა, თქვენ რომ იყოთ კომერციული ატაშე, როგორ გაყიდით საქართველოს, ანუ რა არის დღეს საქართველოს ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი და ის კოზირი, რითაც შეგვიძლია პოზიციონირება გავაკეთოთ, იმიტომ რომ მუდმივად საუბრობ დაბალ გადასახადებზე, ბიზნეს გარემო, მარტივია ბიზნესის დაწყება, მაგრამ რაღაცა კიდე ახალი გვჭირდება, თავისუფალი ვაჭრობის ბევრი რეჟიმი გვაქვს, თავარია საექსპორტო პროდუქტების შექმნა. აი, თქვენ რაზე გააკეთებდით აქცენტს, რომ იყოთ ამ ეცეთ რა, თავარია რომ ჩვენ, ანუ ესე ვთქვათ, გულისხმობ სახელმწიფო ჩამოყალიბებული იყოს კონკრეტულად რა უნდა და რა არის მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის და შემდგომ უკვე ნებისმიერ თემას თუ გაქვს ჩამოყალიბებული აზრი და გაქვს კონკრეტული შეთავაზებები, შემდგომ იმ თემის გაყიდვა შეიძლება. და რაღაცა დივერსიფიკაცია უნდა ხდებოდეს სხვა ქვეყნებთან შედარებით, იმიტომ რომ ძალიან ბევრ საერთაშორისო შეხვედრებზე სტუმრობის დროს ვხედავ, რომ პრაქტიკულად ერთი და იგივე პრეზენტაციები და შეთავაზებები არის. დაბალი გადასახადი, საინვესტიციო დიახ და ეს ყველაფერი. ამიტომ რითი განსხვავდება საქართველო და მე ვფიქრობ იმით, რომ ჩვენ რაღაცა ეს რეგიონალური ჰაბის ან პოზიციონირება შეგვიძლია შევფუთოთ ესე. მაგრამ თუ როგორც ვამბობ, რომ ამ ეკონომიკურ ატაშეების სამსახურში იქნება კონკრეტული დავალება, რომ ეს იყოს თუნდაც ფინტეკის მიმართულებით, ან ეს იყოს ფინანსური სერვისების მიმართულებით, ან რომელიღაცა კონკრეტული სექტორი არჩეული, ბევრად უკეთესი იქნება, იმიტომ რომ ეს იქნება მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის. სხვა ქვეყნებსაც გააჩნია ხო თავად საქმიანობს ეკონომიკური ატაშე განსხვავებული ინტერესები აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებში ინვესტორებს განსხვავებული ინტერესები აქვს არაბთა გაერთიანებულ საემიროებში უძრავი ქონება მათ ვიცოდეთ იგივე იმპორტის სტრუქტურა თქვა ჩინეთში რა შეიძლება რომ საქართველოსდან გავყიდოთ და თურქეთს რითი დავაინტერესოთ, ანუ თუ გვაქვს რაიმე ესეთი პროდუქცია ან ინვესტიციებზე რა სიტყოდით, აი ძირითადად რა სახის ინვესტიციების მოზიდვა შეგვიძლია ქვეყანაში, აი რითი შეიძლება დავაინტერესოთ იგივე ამერიკა, გერმანია, თურქეთი ან დიდი ბრიტანეთიდან ინვესტორები, რატომ უნდა ჩადონ საქართველოში ინვესტიცია ან რომელ დარგში? ისევე დივერსიფიცირებული ეკონომიკური, ასე ვთქვათ, სექტორები გვაქვს და შეგვიძლია გავამვითაროთ. იმ დღეს რაღაც ღონისძიებაზე ფადიასლისთან ერთად ვიყავი და ესეთი თარგმნით ხუმრობა თქვა, რომ ალბათ ყველა სფეროშიო სოფლის მეურნეობის გარდათო, იმიტომ რომ მე ამ სფეროში განათლება მივიღეო და ვიციო რომ მანდო ფულს ვერ იშოვე, მაგრამ ეს ხუმრობით. რა თქმა უნდა, სოფლის მეურნეობაშიც თუნდაც ბევრ ქვეყანაში ეს არის სუბსიდირებული სექტორი, რადგან რთულია. მაგრამ აი ნებისმიერ სატრანსპორტო მიმართულებით შეიძლება იყოს ეს ტურიზმი, რა თქმა უნდა, ხშირად მაგას ვახსენებთ, იმიტომ რომ გვაქვს ამის პოტენციალი და ბევრად მეტი შეგვიძლია ამ სფეროში გავაკეთოთ. და არ უნდა გვეშინოდეს იმისი, რომ ეს ინვესტიციები შემოვა ქვეყანაში, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს მაინც საქართველოა და საქართველოსთვის კეთდება ეს, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მესმის ახლა რაც ჩამოვიდი საუბარი, რომ აი რამდენი თურქული ან ირანული ინვესტიცია შემოვიდა და რატომ არა ქართული. იცით, აი სინგაპურის მაგალითი რომ მოგიყვეთ, თავიდან როდესაც ვითარდებოდნენ 50 წლის წინ ამერიკას და სხვა ქვეყნებს
ასევე არაბულ და სხვა ქვეყნებს უთხრეს, რომ შემოდით დიდი კომპანიები უფასოდ $1 სინგაპურულ დოლარად მოგცემთ მიწას და მხოლოდ იმისთვის, რომ მე მცირე სინგაპურული კომპანიები იმათ ხარჯზე და იმ სფეროში შემდეგ გაიზარდონ. და ამიტომ არ უნდა გვეშინოდეს ამისი, იმიტომ რომ არის ძალიან კარგი მაგალითები, როგორც სინგაპური, ჰონგონგი ან სხვა, რომ ესეთი ინვესტიციები შემდგომ ადგილობრივ ბიზნესაც განვითარებს. ცოდნის და ტექნოლოგიების შემდგომ. ძალიან დიდი მადლობა, ვერა თქვენი დროისთვის ნახოთ, რამდენად ეფექტიანად იმუშავებს ეს ინსტიტუტი საქართველოში და ხო, კანდიდატები ალბათ ბევრ რამეს იტყვიან, მათი ბიოგრაფიები და მათი CV. ვიდრე დაგემშვიდობებით, რო გითხრათ, რა საქმიანობთ საქართველოში, მე რამდენადაც ვიცი, არაპირებთ წასვლას თუ როგორ არის? წარმატებები ეკონომიკურ ატაშებს, იმიტომ რომ ეს ქვეყნისთვის იქნება საქმე. ჩემი საქმიანობა, მინდა გითხრათ, რომ ეხლა მივიღე შეთავაზება ჰონგკონგის ზუსტად ჰონგკონგში, თუნდაც არა იმ მიმართულებით, რომელიც საუბრობდი, მაგრამ ჰონგკონგის უნივერსიტეტთან ერთად ვიმუშავებთ ბლოკჩეინზე და artificial intelligence, ანუ ხელოვნური დიახ, კონკრეტულად საჯარო სექტორისთვის. და ეს იქნება ჩინეთისთვის და აზიისთვის, თუნდაც იმედი მაქვს, რომ შემდგომ ჩვენთანაც შეგვიძლია დავუნერგოთ ანუ რა მიმართულება იქნება რაღაც? ეს იქნება კონკრეტულად რა როგორ შეიძლება ბლოკჩეინი და ეს artificial intelligence გამოვიყენოთ საჯარო სექტორში და სხვადასხვა პროექტები უნდა დავსახოთ. ბლოკჩეინ ტექნოლოგიას კი ვიყენებ ჩვენ უკვე საჯარო სექტორში. დიახ, და ერთ-ერთი მაგალითი რა თქმა უნდა იქნება ეს. დიდი მადლობა, წარმატებები. მომავალში დიდი სიამოვნებით გიმასპინძლობთ, რა თქმა უნდა, ვერა ქობალიას, ვერა კონსალტინგის დამფუძნებელს მასპინძლობთ თელარ გელანდიასთან ერთად, რომელიც კონკრეტულად ამ შემთხვევაში Forbes-ის მასალაზე მუშაობდა, სათაურით იყიდება საქართველოს. აპრილის ნომერი იყო, მაისაც უკვე კვირის ბოლოსთვის უნდა დაელოდოთ. ეხლა კი რეკლამაზე უნდა გავიდეთ საქმიანი ელისიაში და ნინო ზამბახიძესთან ერთად გავაგრძელებთ ეთერს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ნინო ზამბახიძე დღეს კომპანია თვისის დამფუძნებელს გაგვაცნობს, რომელმაც ერთ კონცეფციაში ღვინო და ხელოვნების ნიმუშები გააერთიანა. იდეა მეგობართან ერთად დაიბადა, მარტში კომპანია დამფუძნა და ამბიციური გეგმებიც გაცხადდა. დეტალებზე თავად გიორგი გეგელია ისაუბრებს დღეს საქართველოს ფერმერთა ასოციაციის ხელმძღვანელთან სტუმრობისას. ნინო, დილა მშვიდობის და მივესალმებით შენ სტუმარს. ჩემს მაყურებელს ისევ როგორც ტრადიციულად 2018 წელი ვთვლი, რომ აღმოჩენების წელი არის, ახალი ადამიანების, რომლებსაც ახალი შემართება აქვს და რეალურად უნდათ თავის ქვეყანას, ესე ვთქვათ, თავის ქვეყანა წარმოაჩინონ. ერთ-ერთი მათგანი არის ვთვლი გიორგი, რომელმაც ძალიან კარგი, ესე ვთქვათ, ტანდემი გააკეთა ქართული ღვინის კულტურასთან და უფრო მეტი ინფორმაციის შესახებ მინდა მას პირადად გავესაუბრო. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა ეთერში
სფეროში მოსვლისთვის. პირველ რიგში ალბათ ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება პირადად შენ მოყვე, რატომ ღვინო და რატომ მერე ღვინო და კულტურა ერთად. გამარჯობა, დილამშვიდობის, მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის და მადლობა იმისთვის, რომ ვიწყობთ ახალგაზრდა ფერმერებს ჩვენი საქმიანობა წარმოაჩინოთ და ამით განვავითაროთ უფრო ჩვენი ბიზნესი. და მოკლედ ჩვენი იდეის შესახებ დაგვიბრა და მეგობრებს, რომლებიც სხვადასხვა სფეროში მოღვაწეობთ, ჩემი ოჯახის ძალიან დიდი ხანია წლებია ღვინის სფეროში მოღვაწეობს და გვაქვს ჩვენი ვენახები ყვალის რაიონის სოფელ გავაში, კახეთში და ჩემი მეგობარი, რომელთან ერთადაც მუშაობთ ამ პროექტზე, უკვე 7 წელია საიუველირო სფეროში მუშაობს და ძალიან ბევრი კარგი ნამუშევრები აქვს ქართულ მოტივებზე შექმნილი და დაგვიბრა და იდეა რომ ეს ორი საკითხი ჩვენი საქმიანობისა გაგვერთიანებინა და ამითი მოგვეხდინა ასე ვთქვათ ღვინის კულტურის და ქართული ხელოვნების გაერთიანება და ვინაიდან და რადგანაც თვითონ პროდუქტი არის უფრო სასაჩუქრე სახით და ძირითადად ალბათ დელეგაციებს და ასეთ ძვირფას სტუმრებს გადაეცემათ ეს საჩუქარი, რომლებიც საზღვრების გარეთ გასცდება. ასევე ჩვენ ამ პროექტს სასაჩუქრე ყუთთან ერთად დავუმატეთ წიგნი პატარა, რომელშიც აღწერილი იქნება ქართული ღვინის ისტორია, აღწერილი იქნება თვითონ ღვინის ორგანოლეპტიკა, რა ღვინოც ასხია ამ მოთლში და ვინაიდან ეს პირველი პროექტია და ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და ძვირფასი ასე ვთქვათ წინაპარი, შოთა რუსთაველი ქვია. ავირჩიეთ საწყისად, ასე ვთქვათ, პირველ სტარტად, ასე ვთქვათ, ჩვენი ამ პროდუქტისა და ავირჩიეთ მისი, ასე ვთქვათ, პოემიდან ავიღეთ ეს ილუსტრაციები, რომლებიც ჩემო მეგობარო, რომელიც ძალიან დიდ სამუშაოს ასრულებს მინანქარზე, გადაიტანა მინანქარზე და შევქმნით ეტიკეტი, რომელიც არის თითბერი მოკროვილი და ჩასმული შიგნით მინანქარი. და აქედან გამომდინარე ჩავსვით ამ წიგნში შოთა რუსთაველის შესახებ მოკლე ინფორმაცია და პატარა სტროფი ვებრსტაუსიდან ორ ენაზე ქართულად და ინგლისურად ჯერჯერობით, რომელიც საშუალებას მიცემს ადრესაც, ვინც მიიღებს გაეცნოს ჩვენს კულტურას, ხელოვნებას, დათქვეს უნდა აღნიშნო ნამდვილად, რომ როდესაც უწმინდეს გადაეცი შენ საჩუქრად, მის აღფრთოვანებას მართლა საზღვარი არ ქონდა, იმიტომ რომ მართლა ძალიან ეფექტური არის და შემდეგ უკვე სოციალურ ქსელში ძალიან სერიოზული გამოხმაურება მოყვა, განსაკუთრებით იმ ადამიანების მიერ, ვინც შოთა რუსთაველის კოლექციას ასრულებს. გიორგი, აპირებ თუ არა მხოლოდ შოთა რუსთაველზე ორიენტირებას და ეს ღვინო მართლა იმდენად უნიკალური და ლამაზია რომ დარწმუნებული ვარ, ამას არავინ არ გახსნის და აი საშვილიშვილოდ რასაც ქვია შეინახავენ, იმიტომ რომ აი მართლა შედევრი არის. მხოლოდ შოთა რუსთაველი იქნება, თქვათ თქვენი კულტურის ნაწილი თუ ფიქრობთ რომ სხვადასხვა მიმართულებას შეუწყოთ ხელი, იმიტომ რომ ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ქვეყნიდან გადის ღვინო, რომელიც ჩვენთვის საექსპორტოდ ყველაზე ასე ვთქვათ წარმატებული პროდუქტია და ამავდროულად თან ახლავს ისტორია, ტიქრული მინანქარი და ის ეტიკეტი, რომელიც ერთი არის და უნიკალური. და ხელით არის ყველას სათითაოდ, ხო, ანუ ერთნაირი არც ერთი არ გამოდის ფაქტურად. კი, ამ პროდუქტის ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი მხარე ის არის, რომ ყველა ინდივიდუალურად ცალ-ცალკე იქმნება, ყველა ეტიკეტი და რა თქმა უნდა, ეს არ იქნება მხოლოდ შოთა რუსთაველი, ჩვენ რადგან იდეა იმაშია, რომ მოხდეს ქართული ხელოვნების და კულტურის გაცნობა სხვადასხვა ადამიანების და ადრესატების, ვინც მიიღებენ ამ შესაბამისად, ჩვენ გვინდა მაქსიმალურად წარმოვაჩინოთ ჩვენი ყველა ის ღირსეული მოღვაწე, რომელიც ყავდა საქართველოში, მათი ნამუშევრები ამ წიგნის სახით, რომელიც ღვინოს გაჰყვება და ამით უფრო მასშტაბური გაცნობა, ასე ვთქვათ, ჩვენი ხელოვნების და კულტურის. და გიორგი, უფრო კიდე ზუსტად, ანუ შენ აწარმოებ ღვინოს და ღვინო არის შენი და შენი მეგობრის არის უკვე ეს ხელნაკეთი. კი. ჩვენ ვაწარმოებ ღვინოს, კონკრეტულად ხა ამ პირველ ასე ვთქვათ ბოთლებში, რომელიც დავამზადეთ საფერავი არის ოჯახური ძველი ტრადიციებით დაყენებული საკმაოდ კარგი ხარისხის. და ვფიქრობთ, რომ ალბათ უფრო ძირითადად საფერავზე გვექნება აქცენტი და ჩემი მეგობარი თიკო დარსაველიძე კერძოდ, რომელიც ძალიან დიდი ხანია მუშაობს. გოგონაა მეორე? კი, გოგონა, რომელიც მუშაობს ამ თემაზე უკვე 7 წელია. და მუშაობს მხოლოდ ქართულ მოტივებზე, ისაკეთებს სხვადასხვა სახის საიუველირო პროდუქციას, რასაც ბეჭდები, საყურეები, გულსაკიდები და ასე შემდეგ საკმაოდ საინტერესოს.
და ესე რატომღაც გადავწყვიტეთ, რომ ერთად იდეა თვითონ სახელიც კი კომპანიისთვის საკმაოდ ისეთია, შეგვიძლია გავალოთ პარალელი იმასთან, რომ თვისი თვითონ სიტყვა ხდება. ჩვენ როცა ვეძებდით სახელს ვარჩევდით თუ როგორ და რა დაგვერქვა კომპანიისთვის, ვკითხულობდით იქნებ რაიმე საინტერესო სტროფში ვნახოთ თვითონ ვეფხისტყაოსნის, ვკითხულობდით რა თქმა უნდა, გადავიკითხეთ ვეფხისტყაოსანი მოვიძიეთ და ბოლო სტროფი სხვათა შორის თავდება ისე, რომ ოდეს კაცსა დაეჭირვოს, მაშინ უნდა დააძმა თვისი და ასე ვთქვათ მეგობრებს დაუჭირდა ერთმანეთი. და ასე თქვათ ერთ საქმეს შეუდექით, რომელშიც ორივე მხარეს ერთმანეთი გვჭირდება, ერთმანეთის გარეშე ვერ გავაკეთებთ, ვერ შევხვდით ამ პროდუქტს და სახელწოდებაც აი აქედან ერთად. ძალიან საინტერესო არის თვითონ კონცეფცია. ერთი შეკითხვა მაქვს კიდევ ესეთი, ექსპორტზე გადის, ანუ მე ვიცი რომ ეს ახლა სასაჩუქრე იქნება და ნუ ერთად დელეგაციებისთვის. აპირებ თუ არა შენ თვითონ რომ ექსპორტზე გაიტანო, იმიტომ რომ საკმაოდ ძვირიანი პროდუქტია, სხვადასხვა, ვთქვათ, საერთაშორისო ბაზარზე შესაძლებელია ამ პროდუქტის გატანა, მაგრამ რამდენად გეგმავ და რამდენად მასიური იქნება, იმიტომ რომ ეს რადგან ხელით ნაკეთია, მე ვფიქრობ, რომ რაღაცა უნიკალურობა სწორედ ამაშია და რა თქმა უნდა, ფიქრი და მიზანი არის, რომ რაც შეიძლება მეტ ქვეყანაში აღმოჩნდეს ეს ჩვენი ნამუშევარი და უფრო მეტად გაეცნოს ხალხი ამ ნამუშევარს, ფიქრი არის ექსპორტზე, უბრალოდ თვითონ პროდუქტია ისეთი, რომელსაც სპეციალურად შეკვეთა სჭირდება, იმიტომ რომ ამის დამზადებას რაღაც დრო სჭირდება. დიდი რაოდენობით ამ ეტაპზე არ გვაქვს იმის საშუალება, რომ რაღაც რაოდენობით ვაწარმოოთ და დავამზადოთ ეს, იმიტომ რომ საკმაოდ დიდ ხარჯებთან არის დაკავშირებული, მაგრამ ფიქრი იმაზე, რომ გვინდა მოვიპოვოთ დაფინანსება იმისათვის, რომ შევძლოთ რაღაც კონკრეტული რაოდენობით. ანუ საწარმოო გინდა გააკეთო, ღვინის თუ საწარმო გინდა უკვე ტიქრული მინანგრის რო გააკეთო. აი, ჩვენ ვფიქრობთ უფრო მაღაზია, სალონის და ასე ვთქვათ, სადაც დამზადება კი. ადგილზე მოხდება ამის დამზადება, შეიძლება სხვადასხვა ადამიანს მოვიდეს ნახოს და გაეცნოს მუშაობას. შესაძლებელი იქნება მასტერკლასები მინანქარზე მუშაობის ჩატარებას. აი ესეთ კონცეფციას მაღაზიას ვფიქრობ, სადაც უკვე ბევრი უფრო მეტად დაინტერესებული ადამიანი შეიძლება ნახოს და შესაბამისად საექსპორტოთაც უფრო მომგებიანია, როცა შენი პროდუქცია სადღაც არის წარმოდგენილი და შეუძლიათ ასე ვთქვათ ნახონ და ხალხი გაეცნოს. ანუ ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო კონცეფცია არის, რაც მინდა ვთქო, დიდ კომპანიებს არის, რომ მათი კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში სწორედ ხელი შეუწყონ ესეთ ახალგაზრდებს, როგორც არის გიორგი და თიკო, იმიტომ რომ სწორედ ჩვენ ქვეყანას ძალიან კარგად წარმოაჩენს ღვინო, ტიქრული მიდანქარი და ის იდენტობა და განსაკუთრებით შოთა რუსთაველი, რაც ამ ქვეყანას რეალურად გააჩნია, ამიტომ ძალიან კარგი იქნება თუ ესეთი კარგი პროდუქტი კომპანიების მიერ იქნება შეძენილი, შეიძლება იყოს დელეგაციები ან შეიძლება იყოს უბრალოდ საჩუქარი უცხოელი მეგობრებისთვის. კი, ნამდვილად კარგი შესაძლებლობა არის, მით უმეტეს ვისაც გქონია ამის გამოცდილება, რამდენად რთულია შეარჩიოს საჩუქარი უცხოელი მეგობრებისათვის, სტუმრებისთვის ან თუნდაც თავად როდესაც აპირებ გამგზავრებას, რა ფორმით შეიძლება იყოს, მათ შორის ქართული კულტურა წარმოდგენილი. წარმატება მინდა უსურვო გიორგის და თიკოს, ნამდვილად ძალიან საინტერესო საქმისთვის. ნინო ზამბახიძე დღეს გიორგი გეგელიას თვისის დამფუძნებელს მასპინძლობდა, მაგრამ ნინო სანამ დაგემშვიდობები, მინდა შენს წინა ეთერს გამოვეხმაურო და პრინციპში გამოვეხმაუროთ, იმიტომ რომ ჩემ და შენი მისამართით გარკვეული მიმოხილვა იყო სოციალურ ქსელებში და მინდა განმარტება გავაკეთო იმ ფრაზასთან დაკავშირებით, რომელიც ასეთი განხილვის საგანი გახდა. რეპლიკა, რომელიც გამოხმაურება იყო ერთ-ერთი საკითხის, შეეხებოდა მიწის გასხვისებასთან დაკავშირებით აკრძალვას, რომელთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ უფრო ნათლად თუ ეს გაურკვეველი იყო დავაფიქსირებ, რომ სრულად სუბიექტური აღქმით, მაგრამ კონკრეტულ რიცხვებზე, კვლევებზე და მოსაზრებებზე დაყრდნობით, მინდა აღვნიშნო, რომ გონია რომ ეს იქნება პრობლემა უცხოური ინვესტიციებისთვის და მათ შორის სფეროს განვითარებისათვის და სწორედ ამას ეხებოდა ის საკითხი, რომ რეგულაციები არ შეიძლება იყოს სოფლის მეურნეობის განვითარების რაიმე თქვათ ხელი შემწყობი ან ასე შემდეგ პირიქით ალბათ შეფერხებასაც გამოიწვევს. ანა დამასწარი მე ნამდვილად მინდოდა გამოხმაურებოდი ახალგაზრდა ფერმერს, რომელმაც სოციალური ქსელით არა მარტო ესე ვთქვათ კომენტარები გააკეთა, არამედ მოითხოვა ჩემი გადარჩევაც კი, იმიტომ რომ ჩათვალა რომ მე არ ვარ ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარეობის ღირსი. აქვე მინდა გავაკეთო განმარტება, მე ვფიქრობ რომ არასწორად იქნა გაგებული ის, რაზეც ჩვენ გავაკეთეთ ესე ვთქვათ კომენტარი. აქ იყო საუბარი უფრო კარგად ესმოდეს მაყურებელს, აქ იყო საუბარი სასოფლო-სამეურნეო მიწის
კანონის შესახებ ინიციატივაზე, სადაც არის ჩანაწერი იმის შესახებ, რომ თუ უცხო ქვეყნის მოქალაქეს აქვს სასოფლო-სამეურნეო სავარგული უკვე შეძენილი, ის არ ამუშავებს ამ მიწას, იყო ინიციატივა ესეთი, რომ ჩამოერთვას ან გარკვეული ჯარიმები დაწესდეს. ჩვენ ფერმერთა ასოციაცია ცალსახად ვაცხადებთ იმას, რომ არ შეიძლება ქონების ჩამორთმევა. არ შეიძლება საკუთარ ქონებას ვინმე შეეხოს, ეს არ აქვს მნიშვნელობა იქნება ქართველი თუ იქნება უცხო ქვეყნის მოქალაქე. აქედან გამომდინარე, ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ თუ ჯარიმა ეკუთვნის უცხოელს, იმიტომ რომ მიწა არ არის დამუშავებული, ეს იმას ნიშნავს, რომ ეს კანონი და ჯარიმა მოქმედებს საქართველოს მოქალაქეზეც. ეხლა ვინც მე მიცნობს და ჩემი ასოციაციის საქმიანობა იცის და ჩემი გუნდი ზუსტად ხვდება იმას, რომ ჩვენ ათობით და ასობით ფერმერი ყავს, რომელსაც ვცდილობთ, რომ მიწა დაუკანონოთ და დაკარგული მიწები დაუბრუნოთ. რა თქმა უნდა, ჩვენ ცალსახად წინააღმდეგი ვართ მიწის ჩამორთმევის. რაც შეეხება პრობლემას, რატო არ არის სავარგულები დამუშავებული, ათობით გადაცემა მაქვს ალბათ მიძღვნილი ამ ეთერი და არა მარტო ამ ეთერით იმის შესახებ, თუ რა პრობლემები არის რეგიონში, დაწყებული იაფი რესურსით, შემდეგ ამას მოყვება ინფრასტრუქტურის არარსებობა, საწყავს საირიგაციო სისტემების არარსებობა, ესე ვთქვათ, მოუქნელი სადაზღვევო სისტემა და განათლება. ამიტომ ეს არის ჩვენი სერიოზული გამოწვევა და მე არ ვფიქრობ, რომ საღად მოაზროვნე ადამიანს დღეს შეუძლია თქვას, რომ ესე ვთქვათ, ამბიცია ან განცდა ქონდეს იმისი, რომ მიწა რომელიმე ფერმერს ჩამოართვას. არა, პირიქით ჩვენ ხელი უნდა შევუწყოთ და ჩვენი ორგანიზაცია ყველანაირად ცდილობს, რომ ხელი შევუწყოთ იმ ფერმერებს და ახალგაზრდა ფერმერებს, მათ შორის რომ აწარმოონ პროდუქტი, იმიტომ რომ ჩვენ არა გვაქვს უფლება ქონდეს დაუმუშავებელი მიწები ორი მიზეზის გამო. პირველი, ქვეყანა არის უმეტესი პროდუქტი ქვეყანაში არის იმპორტირებული და მეორე დაუმუშავებელი მიწა სერიოზულ პრობლემას უქმნის იმ კეთილსინდისიერ მეწარმეს, რომელსაც აქვს დამუშავებული მიწა. და ის არის დაუმუშავებელი მიწა, არის რიგი რეზერვუარის სხვადასხვა დაავადებების. აქ არ არის ფერმერებზე საუბარი, აქ იყო საუბარი დიდ ბიზნესებზე, რომლებსაც ჰექტორობით, ასობით ჰექტარი აქვთ დაუმუშავებელი და აქ დადებული როგორც აქტივი და არ აქცევენ ყურადღებას. ეს განმარტება მინდა გაუკეთო იმ ადამიანს, რომელმაც სოციალურ ქსელში გადაწყვიტა, რომ ჩვენ ასოციაციას და განსაკუთრებით ჩემთვის ისეთი რამ დაებრალებინა, რაც ჩვენი ესე ვთქვათ არც ხედვა არის, არც სურვილი და განსაკუთრებით ჩვენი ამოცანა ორგანიზაციის არის, რომ ფერმერებს შეუწყოთ ხელი, მე მის სახელს და გვას შეგნებულად არ დავასახელებ, მიუხედავად იმისა, რომ მან სოციალურ ქსელში საჯაროდ დადო ეს ინფორმაცია. სრულად ვერთები თქვენს პათოს, ამ შემთხვევაში თუ პრობლემა და დანაშაული, ასე ვთქვათ, მიწის დაუმუშავებლობა, მაშინ აი ეთნიკურ ან მოქალაქეულ კუთვნილებას რა მნიშვნელობა აქვს, სრულად გაუგებარი. აქ კიდე უცებ დავამატებ, აქ არის ერთი მომენტი. არსებობენ საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც არიან უცხოეთში ემიგრანტები, რომლებსაც ეხლა აღარ აქვს საქართველოს მოქალაქეობა და მაშინ რას ვშვებით, იმათაც ვართმევთ მიწას, ხო? ანუ რეალურად ჩვენი ამოცანა არის ის, რომ მიწა უნდა იყოს ადამიანების საკუთრებაში, ამას არ უნდა შეეხოს არავინ, არ აქვს მნიშვნელობა უცხო ქვეყნის მოქალაქე იქნება ეს თუ საქართველოს მოქალაქე იქნება, მაგრამ თუ პრობლემა არის დაუმუშავებელი სავარგულები, ყველამ უნდა ვეცადოთ განსაკუთრებით სახელმწიფომ, ჩვენს არასამთავრობო ორგანიზაციებმა და დონორებმა, რომ დავეხმაროთ მეწარმეებს, რომ სასოფლო-სამეურნეო სავარგულები იქნას დამუშავებული, რომ მივიღოთ ქართული და ნატურალური პროდუქტი. ხო, პრობლემა ის არის, რომ მიწების ნაწილი არც ვიცით სახელმწიფო საკუთრებაში, თუ კერძო საკუთრებაში, საბოლოოდ ვის საკუთრებაში. მაშინ სახელმწიფო საკუთრებაში არსებული დაუმუშავებელი მიწებიც უნდა ჩამოართვათ სახელმწიფოს. მე მგონი ძალიან შურსახვედი, ბექა, ამით ამ თემას ვასრულებთ. მადლობა ნინო, განმარტებისთვის, ძალიან საინტერესო სტუმრის გაცნობისათვის და არაჩვეულებრივი თვისის შესახებ ძალიან საინტერესო ინფორმაციების მოწოდებისათვის. საქმიანი დილას კი კიდევ ერთი ინტერვიუ ვაგრძელებთ, რომელსაც უკვე ნინო კვინტრაძე მოგუწევთ. კი ბატონო, ამერიკის მთავრობისა და ათასწლეულის განვითარების კორპორაციის დახმარებით საქართველოში პროფესიული განათლების განვითარებისთვის არაერთი პროგრამა მიმდინარეობს. გავსი განათლების მნიშვნელობას და ასევე ეკონომიკურ ზრდაში პროფესიული განათლების როლზე საქმიანი დილის პროფესიული განათლების კონსულტანტი ენტონი ტაილერი ესაუბრა. First of all, thank you for your time and for the opportunity. მოგესალმებით და მადლობას გიხდით ინტერვიუსთვის. თქვენი როგორც პროფესიული განათლების კონსულტანტი საქართველოში ვიზიტის მთავარი მიზანი რა არის? საქართველოში პირველად 2010 წელს ჩამოვედი როგორც ტურისტი. ჩვენი პროგრამა კი 2012 წელს დაიწყო. მას შემდეგ საქართველოში 20-ზე მეტი ჯერ ვიყავი. მე პირადად ვმუშაობ ათასწლეულის გამოწვევის კორპორაციაში. ჩვენი ორგანიზაცია მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში მუშაობს, რათა ხელი შეუწყოს
ეკონომიკურ ზრდას. ძალიან კმაყოფილები ვართ ქართულ ჯგუფთან მუშაობით და ჩვენთვის დიდი პატივია. ჩემი ვიზიტის მიზანია შევაფასო პროგრამის იმპლემენტაცია. Could you tell us briefly what is the main შეგიძლიათ განგვიმარტოთ რა არის პროფესიული განათლების მთავარი მიზანი და როგორ შეუძლია მას ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში წვლილის შეტანა? country's economic development? სკოლის შემდგომი ყველა საფეხურის განათლების მიზანია ბენეფიციარს მისცეს ისეთი უნარები, რომელიც სამუშაოზეა მორგებული. ყველა ტიპის პროფესიული განათლება მნიშვნელოვანია ეკონომიკის განვითარებისთვის, სწორედ ამიტომ ჩვენი საქმიანობაც უკავშირდება საქართველოს ეკონომიკურ განვითარებას. 4 განსხვავებული ტიპის პროგრამა გვაქვს. ჩვენ ვუწევთ ტექნიკურ დახმარებას საქართველოს მთავრობას, რაც პოლიტიკის შემუშავებას ემსახურება. ჩვენს მიერ გაცემული გრანტების მოცულობა $3 მილიონ-მდეა. 40-მდე ახალი პროგრამა და კურსი გვაქვს, რომელზეც სტუდენტები უკვე სწავლობენ. ასევე გვაქვს მცირე გრანტების პროგრამა, რომელიც მცირე თანხით დაფინანსებას გულისხმობს. ჩვენ საქართველოს სხვადასხვა რეგიონის მიხედვით დავინახეთ საჭიროებები. მეოთხე კომპონენტი კი კონფერენციების მოწყობას გულისხმობს. ხშირად ვისმენთ, რომ საქართველოს ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა დღეს არის სამუშაო ძალის ისეთი უნარების ნაკლებობა, რომელსაც დამსაქმებლები ითხოვენ. როგორ უნდა გაუმკლავდეს ამ პრობლემას ქვეყანა? მოკლევადაში ვერაფერი გაკეთდება, თუმცა უნდა იამაყოთ იმ შედეგით, რაც გაქვთ. საქართველოს მთავრობას სურთ ცვლილებები. ამის კარგი მაგალითია კანონპროექტი ტექნიკური და პროფესიული განათლების შესახებ. თუმცა რა თქმა უნდა, კვლავ ბევრია გასაკეთებელი. ჩვენი პროგრამა მომავალ წელს დასრულდება. არის გარკვეული საკითხები, რომელზე მუშაობაც მთავრობა უნდა გააგრძელოს და ჩვენ ამ საკითხებზე მთავრობასთან ერთად ვმუშაობთ. ასე მაგალითად, ტექნიკური და პროფესიული განათლების და ტრენინგების პროგრამა ახალგაზრდა პირებისთვის მიმზიდველი უნდა გავხადოთ. დღეს საქართველოში მსგავსი განათლება მიმზიდველი არც ახალგაზრდებისთვისაა და არც მათი მშობლებისთვის. ეს უნდა შეიცვალოს და ამ საკითხზე მთავრობასთან ერთად ვმუშაობთ. მსგავს გადამზადებას დასაქმებულმა პირებმაც უნდა მიმართონ. საკმაოდ დიდია იმ ადამიანების რაოდენობა, ვისაც აქვს უნივერსიტეტის კვალიფიკაცია, თუმცა არ აქვს სამსახური. One part in this reform is ერთი მხარეა მთავრობა და ადამიანები და მეორე მხარეა კერძო სექტორი. როგორ ფიქრობთ, რა სჭირდება ბიზნესს, ადამიანების საუნივერსიტეტო დიპლომით თუ ადამიანები უნარებით და მათ შორის პროფესიული განათლებით? ბიზნესს სჭირდება მაღალკვალიფიციური კადრები, რომელიც მათ ბიზნესში სწორ კონტრიბუციას გააკეთებს. ბიზნესს აქვს პასუხისმგებლობა, რომ ჩაატაროს ტრენინგები, ასე მაგალითად თუ კი თქვენ ტრენინგს ან გადამზადებას გაივლით თქვენი სამუშაოს მიმართულებით დამსაქმებლისგან, მსგავსი პრეცედენტის შესაძლებლობაც ახალისდება. თქვენ საკმაოდ დიდი გამოცდილება გაქვთ ამ კუთხით მუშაობით და შეგიძლიათ გითხრათ, რომელია საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკა? არ არსებობს საერთაშორისო მოდელი, რომლის პირდაპირ გადმოტანაც შეგიძლიათ, თუმცა გვაქვს კარგი მაგალითები. მათ შორისაა გერმანიის დუალური მოდელი, თუმცა საკმაოდ წარმატებულია აზიური გამოცდილებაც, მაგალითად სინგაპურისა და ტაივანის. საქართველოს დასავლეთით იყურება, თუმცა აღმოსავლეთის მიმართულებითაც საკმაოდ საინტერესო მაგალითებია. ამ ვერ დაგვისახელებდით, რომელს გულისხმობთ? მე ადრე მუშაობდი ტაივანში, სადაც საკმაოდ განვითარდა პროფესიული განათლების სისტემა. ასევე დიდ წარმატებას მიაღწია სინგაპურმაც. სამხრეთ კორეამ განავითარა მაგისტრატურის სკოლები. ასე რომ არის ქვეყნები, რომელსაც საკმაოდ კარგი გამოცდილება აქვთ. ამ ქვეყნების მთავარი მიმართულება რა არის? როგორ წაახალისეს მათ სტუდენტები, რომ მიიღოთ მსგავსი გამოცდილება? დუალური სისტემის ადაპტირება საკმაოდ რთულია. ამ შემთხვევაში ბიზნესი არამხოლოდ ჩართულია ტრენინგებში, არამედ ჩართულია ამ ტრენინგების ორგანიზებაშიც. ამიტომ უნდა ნახოთ საუკეთესო მოდელი. აზიური ქვეყნები ისეთივე საინტერესოა, როგორც ევროპული. საქართველოს რა ეტაპზეა ამ კუთხით? მაყოფილები უნდა იყოთ იმ წარმატებით, რასაც მიაღწიეთ. ჩვენი აზრით, კოლაბორაცია, რომელიც გვქონდა ქართულ მხარესთან, საკმაოდ წარმატებულია. განვითარება კი არ წყდება, არ არსებობს საბოლოო გაჩერების წერტილი. ეს გზაა. როდესაც ჩვენ დავასრულებთ მუშაობას, საქართველოს უნდა განაგრძოს მუშაობა, რადგან ეს არის განგრძობითი პროცესი. ხედავთ საკანონმდებლო ცვლილებებს, რომელიც დადებით შედეგს მოიტანს. ეს იყო ნინო კვინდრაძის მიერ მომზადებული ინტერვიუ და ამით ფაქტობრივად საქმიანი დილას ვასრულებთ. ტელეპირველის
მაყურებლისათვის მინდა აღვნიშნო, რომ დღეს პირველი განსაკუთრებულ რეჟიმში იმუშავებს პრეზიდენტის გამოსვლა საკანონმდებლო ორგანოში გიორგი მარგულაშვილისათვის ბოლო გამოსვლა დეპუტატების წინაშე და შესაბამისად მისი პირდაპირ ეთერში ტრანსლირება მოხდება საღამოს ინოჟ ჯილაშვილთან ერთად პოლიტიკური თემების განხილვა და შეჯამება რა თქმა უნდა. სწორედ პრეზიდენტის გამოსვლას ეწირება დღეს საქმის კურსის ეთერი ბექა ბაციკაძესთან ერთად და დათო ჯალაღონიასთან ერთად 3 საათზე, თუმცა საღამოს 22 საათსა და 45 წუთზე აუცილებლად უნდა დაალოდოთ საქმის კურსი იმისათვის, რომ მათ შორის პრეზიდენტის მთავარი გზავნილები ეკონომიკაზე და ბიზნესზე იყო შეჯამებული და არა მხოლოდ ძალიან საინტერესო ამბები იქნება მომზადებული. და რა თქმა უნდა, გვანცალაღიძე ქალების ნარატივით სულ რამდენიმე წუთში შემოუერთდება ტელევიზიის მაყურებელს. საქმიანი დილით კი ხვალ დილამდე გემშვიდობებით, შევხვდებით ხვალ დილის 8-ზე. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.